მოგეს ალმებით, მადლობას გიხდით ყველა ადამიანს, რომელმაც გამოხატა ინტერესი დღეს დაგეგმილი დისკუსიის მიმართ. დღეს ჩვენ ვლაპარაკობთ კულტურის პოლიტიკაზე ქვემოქართლის რეგიონში, თუმცა ის მიგნებები, რომელიც ამ რეგიონთან მიმართებით კულტურის პოლიტიკაზე გვაქვს, შეიძლება განვავრცოთ სხვა რეგიონებზე და პრინციპში ჩვენი მუშაობა მათ შორის აჭარაში, კახეთში აჩვენებს ამგვარ გამოცდილებას, რაც გამოიხატება ჭარბ ინტერვენციაში კულტურის სფეროში და არა მხოლოდ ადგილობრივი სასულიერო პირების, ეპარქიების და გარკვეულწილად ადგილობრივი კულტურის წაშლის ნიშნები, როდესაც ვთქვათ, ისლამი თუ ეთნიკური უმცირესობების კულტურა სათანადოდ რეპრეზენტირებული და მხარდაჭერილი სახელმწიფოს მხრიდან არ არის. და ეს ჩანს პრინციპში ყველა საჯარო კულტურულ სივრცეში, ეს იქნება მათ შორის ამ სფეროსთან დაკავშირებული პოლიტიკის დოკუმენტი, მუზეუმები, ბიბლიოთეკები თუ თავად განათლების პროცესი, რომელიც არსებითად უგულებელყოფს ან განდევნის ჩვენს ქვეყანაში მცხოვრები ეთნიკური და რელიგიური ჯგუფების ისტორიას, იდენტობას და კულტურის საკითხებს. ზოგადად, როდესაც კულტურის პოლიტიკაზე ვლაპარაკობთ, ბუნებრივია, უნდა ითქვას ის, რომ ის არა მხოლოდ რაღაცა სტატიკური მოცემულობაა, არამედ ეს არის პოლიტიკის საკითხი, ის არის კონსტრუირებული და ის თუ ჩვენ როგორ თანხვდებით, როგორი უნდა იყოს, როგორად უნდა იყოს რეპრეზენტირებული ჩვენი კულტურა, მას ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური შინაარსი აქვს. და ცხადია, რომ ინტეგრაციის პოლიტიკაში კულტურის პოლიტიკას ასევე მნიშვნელოვანი როლი აქვს, იმიტომ რომ ის განსაზღვრავს იმას, თუ ვინ ქმნის და როგორ იქნება ცოდნა ჩვენს ქვეყანაში, როგორია ჩვენი ისტორია, ვინ არიან რეპრეზენტირებულები ჩვენს კულტურაში და ბუნებრივია, რომ კულტურის პოლიტიკა ძალიან ხშირად სიმპტომატურად აჩვენებს ხოლმე ძალაუფლების საკითხებსაც, ეს იქნება პოლიტიკური მონაწილეობა, სოციალური სიკეთები და უფლებებზე წვდომა და ასე შემდეგ. ამიტომ ხშირად, როდესაც ჩვენ კულტურული დომინაციის ნიშნებზე ან წაშლის საკითხებზე ვლაპარაკობთ, ეს მხოლოდ კულტურის თემა არ არის და მის უკან ხშირად გადამალულია პოლიტიკური რეპრეზენტაციის თუ უფლების საკითხებიც. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა ჩვენ ამ საკითხს. პრინციპში გულწრფელად შეგვიძლია ვთქვა, რომ შეიძლება დავიწყეთ ბოლო პერიოდში მიმდინარე დისკუსიების შემდეგ მარნეულში, რომელიც დაუკავშირდა ნარიმან ნარიმანოვის ძეგლის რესტავრაციის და შემდგომში ადგილობრივი ეპარქიის მხრიდან ამ გადაწყვეტილების არიან აგრესიული კრიტიკის საკითხს. თუმცა ჩვენი დღევანდელი დისკუსიის მიზანია არა ამ კონკრეტულ საკითხზე ფოკუსირება, არამედ გაშლა ამ თემის და ამავდროულად საუბარი იმაზე, თუ ამ ძეგლთან დაკავშირებული უკმაყოფილებების და პოზიციების უკან რა სისტემური პოზიციები ან პოლიტიკები შეიძლება იმალებოდეს. ამიტომ ამ თემის გაშლა და უფრო სისტემური დანახვა შეიძლება ითქვას, რომ არის ამ დისკუსიის ძირითადი მიზანი. უნდა ითქვას, რომ კულტურის პოლიტიკას, კოლექტიური მეხსიერების პოლიტიკას, განათლების პოლიტიკას ცენტრალური მნიშვნელობა აქვს და ძალიან დიდი პოტენციალი უფრო ინკლუზიური და სამართლიანი სახელმწიფოს და საზოგადოების მშენებლობისთვის. ცხადია, თუ ჩვენ ისტორიის პოლიტიკა თუ არის იმდაგვარი, რომ ის ცდილობს წარმოაჩინოს და აჩვენოს ამ ისტორიის შექმნაში სხვადასხვა ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების როლი და ეს საკითხი განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია მათ შორის კონფლიქტის რეგიონებთან მიმართებით, მაშინ მას შეუძლია ჩვენი მეხსიერება და გაგება უფრო ინკლუზიური გახადოს, სადაც ყველა კუპი დაინახავს საკუთარ ადგილს და კავშირს ამ საერთო წარსულთან და ისტორიასთან. სამწუხაროდ, ჩვენს რეალობაში წარსულის აღქმა მკვეთრად მონოეთნიკური და რელიგიურია, სადაც ცხადია, რომ სერიოზულ შეცდომებს უშვებს აკადემიური სფეროც, მაგრამ ამავდროულად შეიძლება იხსნას დომინანტური ეკლესიის ჭარბი გავლენებით პოლიტიკაზეც და სოციალურ სფეროზეც. და ალბათ ამის თავის ისტორიული
ინტერპრეტაციაც აქვს, თუ როგორ ფორმირდებოდა ისტორია და ეთნიკური ჯგუფების გაგება საბჭოთა პერიოდში და თქვათ რამდენად ახდენს ის გავლენას დღევანდელობაზე. დღეს ჩვენი სტუმრები ძალიან ბევრი სტუმარი ყავს, ძალიან საინტერესო მომხსენებლები, მათ შორის ჩვენი დღევანდელი სტუმარი მარია დავით ჩიშკარიანი, ისტორიკოსი, რომელიც სოვლაბს წარმოადგენს და ისინი ძალიან ბევრს მუშაობენ საბჭოთა წარსულის და მემკვიდრეობის კრიტიკულ გადააზრებაზე. ნარგიზ არჯევანიძე, რომელიც კოლექტიური მეხსიერების, ასევე გენდერის საკითხებზე მუშაობს და მას აქვს ძალიან საინტერესო კვლევა ჩატარებული, რომელიც სწორედ კულტურის პოლიტიკის სპეციფიკას ქვემო ქართლის რეგიონში იკვლევს და ვფიქრობ, რომ მისი მოსაზრებები, კვლევაზე დაფუძნებული მოსაზრებები განსაკუთრებულად საინტერესო იქნება. სოფო ზვიადაძე, რომელიც სოციოლოგია, ის განსაკუთრებულად რელიგიის კულტურის საკითხებზეა ფოკუსირებული და უნდა ითქვას, რომ რამდენიმე წლის წინ დათოსთან ერთად მას ასევე ქონდა კვლევა ჩატარებული ქვემო ქართლის რეგიონში, რომელიც თქვათ იდენტობის საკითხებს და იმ სოციალურ დინამიკებს ეხებოდა, რომელიც ამ რეგიონში ჩანს. ჩვენი მნიშვნელოვანი სტუმარია დღეს ოქტაი ქაზუმოვი, ლიტერატორი, თარგმნელი, აქტივისტი და ვფიქრობ, მისი მოსაზრებები განსაკუთრებულად საინტერესო იქნება, ის მათ შორის გაგვიზიარებს იმას, თუ აი ამ დისკუსიაში როგორია ადგილობრივი თემის მოსაზრებები, განწყობები და მათ შორის ამ უკმაყოფილებებს, ხო, აი ამ საკითხის უკან დგარ უფრო ფართო უკმაყოფილებების გააზრებაში დაგვეხმარება. და მარიამ შალვაშვილი, ანთროპოლოგი, მკვლევარი, რომელიც EMC-ში მუშაობს, მათ შორის გარდა უნივერსიტეტებისა, და მას ბოლო პერიოდში ძალიან ახლო კავშირი აქვს ამ რეგიონთან, არაერთ სტატია აქვს გამოქვეყნებული ამ თემაზე და თქვათ ეს ველის დაკვირვება მის მხრიდან ასე თქვათ ძალიან საინტერესო და ინტენსიურია და ვფიქრობ, რომ მარიამის მიგნებები ასევე მნიშვნელოვანი იქნება. მე აღარ გავაგრძელებ შესავალს და რაც თქვენთან გადმოვალკითხებით, ალბათ პირველი კითხვა უფრო ზოგადი და თეორიული იქნება, როდესაც კულტურის პოლიტიკაზე ვლაპარაკობთ, კოლექტიური მეხსიერების პოლიტიკაზე, ზოგადად როგორია ამ საკითხების მნიშვნელობა ინტეგრაციისთვის, ინკლუზიის თვის და თქვენი აზრით ჩვენი კულტურის პოლიტიკას და აქ ფართოდ გულისხმობ აქ შემოდის განათლების პოლიტიკის ელემენტები, ხო, კოლექტიური მეხსიერების პოლიტიკის ელემენტები და ასე შემდეგ, თქო ისტორიის პოლიტიკის საკითხი ასევე და რა ძირითადი გამოწვევები აქვს, ხო, როგორია დომინანტურად ეს პოლიტიკა. დათო, თქვენთან დავიწყებთ. თამთა, დიდი მადლობა. აქვე ვიტყვი, რომ რამდენიმე წლის წინ 2018 წელს, როდესაც სოფო და მე დავდიოდით ქვემო ქართლში და ვატარებდით კვლევას, ჩანდა რომ რამდენიმე წელიწადში ბევრი რამე შეიცვლებოდა ამ რეგიონში, უფრო მეტი ადამიანი იქნებოდა საზოგადოებრივად აქტიური და რაც თავარია, ძალიან ბევრი ადამიანი, ზუსტი რაოდენობები არ ვიცით ჯერ, მაგრამ ესეც არის ისეთი შორეული პერსპექტივა, გვეცოდინებოდა ბევრ ადამიანს, უფრო მეტ ადამიანს ეცოდინებოდა სახელმწიფო ენა, ამ შემთხვევაში ქართულს გულისხმობ. აქედან გამომდინარე, ერთი შეხედვით კვლევისთვის ორი წელიწადი არაფერი არ არის, მაგრამ ის, რაც ხდება ამ რეგიონში უკანასკნელ რამდენიმე წელიწადში, არის ძალიან მნიშვნელოვანი და რასაკვირველია, ამას მივაბამ ისტორიის პოლიტიკასთან, იქიდან გამომდინარე, რომ რასაკვირველია, სამეცნიერო ლიტერატურა, იგივე სასკოლო სახელმძღვანელოები და ასე შემდეგ ვერ აკმაყოფილებს ახალგაზრდა მზარდი ინტელექტუალური თაობის მოთხოვნილებას, რომლებიც ამ რეგიონში არიან, ან ეს რეგიონი აინტერესებს. ზოგადად საქართველოს ისტორიოგრაფია არის იმ პოლიტიკური ეპოქების ნაწილი, რომელ ეპოქებშიც ეს იქნებოდა. დავუშვათ, თუ ისტორიოგრაფია ესე უხეშად რო დავყოთ, ადრე საბჭოთა პერიოდში უფრო მეტად ორიენტირებული იყო, რომ ყოველას როლი წარმოეჩინა და ყოველ ეთნოცენტრისტულად არ იყო განწყობილი, 1941 წელს
და დამთავრებული და 53 წელს გამოსული პირველი სკოლისათვის სახელმძღვანელო, რომლის ავტორებიც იყვნენ ივანე ჯავახიშვილი, სიმონ ჯანაშია და ნიკო ბერძენიშვილი. ეს ძალიან ეთნოცენტრისტულად დაწერილი ნაწარმოებია და ამასაც თავისი ახსნა აქვს. ეს წიგნის შესავალში წერია, ამ წიგნის მიზანი არის, რომ დიდ სამამულო ომში, ომის მონაწილე ომში მყოფ ქვეყანას გაუზარდოს პატრიოტები. ამიტომ ამ წიგნს, როცა ახალ პოლიტიკური მიზანი ჰქონდა და კონკრეტური მიზნისთვის იყო შექმნილი, ესეც ცალსახან. რა საკვირველია, ჩვენს ისტორიოგრაფია ბევრ ამაში მოიკოჭლებს, უმთავრესად ზუსტად ეს ტენდენცია, რომ ეთნოცენტრისტულად დანახული ისტორიოგრაფია ჩვენ არ გვაძლევს საშუალებას ვიგივე ფეოდალური ხანა, წინარე ფეოდალური ხანა, უფრო მეტიც ნაციონალიზაცია ხანდახან ქვის ხანაშიც ჩადის და ხდება სრულიად ყველაფრის ნაციონალიზება. მაგალითად, არ არის ბევრი რამე არის მიჩქმალული. ხშირად რასაკვირველია, ჩვენ არ მოგწონს ეს ყველაფერი, მაგრამ ამას ახსნა გააჩნია, იმიტომ რომ ეს დროითი სივრცე რასაკვირველია და პოლიტიკები ბევრ ამას ნიშნავს. თუ ჩვენ შევადარებთ, როგორ შეიცვალა საქართველოს სკოლის სახელმძღვანელოები 90-დან 90-იანი წლებიდან დღევანდელ დღემდე, რასაკვირველია, ცვლილება არის ბევრი. ზოგიერთ მიმართულებით ცვლილება ძალიან პოზიტიურია და მისასალმებელია, ზოგიერთ მიმართულებით ცვლილებები რბილად რო ვთქვათ, მეტ კვლევას და მეტ ასე ვთქვათ კვალიფიციურ მიდგომას საჭიროებს. იგი უმთავრესი ამ შემთხვევაშიც არის ეს იდენტობის ნაწილი და იგ ჩართულობა საქართველოში მცხოვრების სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფების, რომ ისინი არიან ამ დიდი ნაციონალური პროექტის მონაწილეები. მოდით ნურც თავს მოვიტყვებთ იმაში და ნუ ვიტყვით, რომ სკოლის სახელმძღვანელოები არ არის არ სადმე არის თავისუფალი. სკოლის სახელმძღვანელოები იმისთვის იქმნება, რომ რაღაც პროდუქტს და რაღაცა პოლიტიკა შექმნას. ამიტომ რასაკვირველია, მეც მიმაჩნია, რომ სკოლის სახელმძღვანელოებში უნდა იყოს ეთნიკური უმცირესობა უფრო მეტად წარმოდგენილი, ოღონდ უნდა იყოს არა აეთნოგრაფიულ დონეზე, ეს არის გვიან ადრეული საბჭოთა პერიოდისათვის დამახასიათებელი ნაციონალიზმი, თითქოს აი ცეკვა თამაშით და სხვადასხვა სახის დასაკრავი ინსტრუმენტის წარმოჩინებით მოხდება ამა თუ იმ ეთნიკური ჯგუფის ინტეგრაცია. ეს ესე არ არის. რასაკვირველია, ეთნიკური ჯგუფების ინტეგრაციის ყველაზე კარგი მაჩვენებელი არის მათი ინტეგრაცია პოლიტიკაში და მათი ინტეგრაცია ეკონომიკურ ცხოვრებაში. ეს საქართველოს ისტორიის სახელმძღვანელოებში არ ჩანს. აგრეთვე არ ჩანს ეთნიკური უმცირესობების საჯარო სივრცეებში. რამდენიმე წლის წინ ჰაინრიხ ბიოლის ფონდის მიერ გამოცემულ ნაშრომში სერგეი რუმიანცევის შესანიშნავი სტატია, რომელიც ზუსტად აი ამ ძეგლებს და საჯარო სივრცეს ეხება და იქ ის აღნიშნავს, როგორ გამოვიდნენ, დავარქვათ ესე ხატოვნად, დაგული ერისთავები, ანუ ადამიანები, რომლებიც სასაფლაოზე დგამდნენ ქანდაკებებს შემდგომში ქალაქის სივრცეში, იმიტომ რომ ძეგლები და მსგავსი მონუმენტები მე-19 საუკუნემდე ჩვენს რეალობაში სივრცეში, ანუ ურბანული იქნება თუ რურალური, ანუ სოფლის სივრცეში ესენი არ ჩანდნენ. და ზუსტად მე-19 საუკუნეში ხდება აი ამ სიმბოლოების გამოტანა საჯარო და ეს სიმბოლოებიც ასევე არ შეიძლება ესე ვთქვათ მიჩნეული იქნას რამე წმინდანად და მიჩნეული იქნას რაღაც იდეალიზირება მოხდეს, როდესაც მის ანალიზზე ვსაუბრობ. ამის ყველაზე კლასიკური მაგალითი არის მაგალითად ჩვენთან ილიასა და აკაკის ძეგლი, ჩვენთან გულისხმობ ქალაქ თბილისში, რომელიც რასაკვირველია იდეოლოგიური პროექტი არის და 1950-იანი წლების ბოლოს არის ის დადგმული და ზუსტად იმეორებს ერის მშენებლობისათვის აუცილებელ ორი ერის მამის, რომელიც ხანდახან ჩხუპობდნენ შიგადაშიგ ერთმანეთში, მათი ილუსტრირებას თითქოს ისინი მუდმივად განუყოფელნი იყვნენ აი ამ ერის მშენებლობის გზაზე. თუმცა რეალურად თუ ილიასთან აკაკის პუბლიცისტურ წერილებს ჩავხედავთ, მათ ბევრი უთანხმოებაც ჰქონდათ და ბუნებრივად როგორც ადამიანები ბევრ ამაში კამათობდნენ, შეიძლება მწარედაც კამათობდნენ, მაგრამ ეს პოლიტიკის პროცესი იყო, რაშიც ორივე ძალიან აქტიურად იყო ჩართული.
რასაკვირველია, როდესაც ამ ყველაფრის ანალიზი არ ხდება, მაშინ ეთნიკური უმცირესობების განსაკუთრებით კომპაქტურად დასახლებული მოსახლეობის ინტეგრაციაც აი ამ საჯარო სივრცეში ხდება, თითქოს ისინი არიან სხვები. თუმცა თუ გადავხედავთ აგრეთვე საქართველოს ისტორიას, რო დავიწყოთ ახლა მე-18 საუკუნეში, ყველაზე ჩემი საყვარელი მაგალითი ეს არის, რომელსაც აღწერს ისტორიკოსი გერონტი ქიქოძე, როგორ ახერხებდა მაგალითად ერეკლე მეორე ბორჩალოელი თათრების საშუალებით სხვადასხვა შიდა აჯანყებების ჩახშობას, მოგვარებას, ვიღაცის დასჯას და ასე შემდეგ. ანუ ეს დამოკიდებულება მიანიშნებს, რომ იგივე შუა საუკუნეების სახელმწიფოსათვის ეთნიკური კუთვნილება იყო ძალიან მეორეხარისხოვანი. საერთოდ ხშირ შემთხვევაში ის მნიშვნელობასაც კარგავდა და აქ იყო ლოიალობა პირველ პლანზე წამოწეული. აი შემდგომში საბჭოთა პერიოდში მოხდა აი ამ ეთნიზაცია ყოველგვარი მოვლენის. აქედან გამომდინარე ხშირად ამ სივრცეს, იმიტომ რომ იქ სხვა ეთნიკური ჯგუფები ცხოვრობენ და კომუნიკაცია ქვეყანაში არის ძალიან რთული. აი სოფოსთან ერთად როცა დავდიოდით, ჩვენ სპეციალურად არ დავდიოდით დაქირავებული ეგრეთ წოდებული ტაქსის სერვისი, დავდიოდით საჯარო ტრანსპორტი და აი საჯარო ტრანსპორტი და ინფრასტრუქტურაც გაჩვენებს, რომ შეიძლება მანძილი სოფლებსა და რაიონის ცენტრს, ან რაიონის ცენტრსა და თბილისს შორის იყოს სულ რამდენიმე ათეული კილომეტრი, მაგრამ როგორი რთულია ეს ინტეგრაცია. ერთი შეხედვით ძალიან მარტივია მარშრუტკები დგანან, დადიან, მაგრამ რა ინტენსივობით დადიან, როგორ დადიან, რა ხარისხისაა და ასე შემდეგ. აი ამის ფონზე, რა თქმა უნდა, ეს ადამიანები, რომლებიც ცხოვრობენ ქვემო ქართლში, გაცილებით შორს არიან სამწუხაროდ იმ მიმდინარე პროცესებისგან, რაც ხდება ცენტრში, ამიტომ ბევრს გონია, რომ ეს ადამიანები სხვები არიან. თუმცა თუ მათ მოუსმენთ და თუ ამ ადამიანებთან ურთიერთობასაც დავიწყებთ, აღმოჩნდება ესენი არა სხვები არიან, არამედ შენები არიან და ეს იდენტობა, რასაც ჩვენ ვეძახით ქართულ იდენტობას, ოღონდ არა ეს არ გულისხმობს მაინცდამაინც ეთნიკურ ქართულს, არ რომელიმე რელიგიურ კუთვნილებას. ეს ადამიანები სრულიად ამ სივრცის ნაწილები არიან. ეს დისკუსიაც კი, რომელიც ეხლა აქ არის, ზუსტად აი ამის ძალიან კარგი მაჩვენებელია. რასაკვირველია, აგრეთვე სრულიად მიუღებელია ეს დამოკიდებულება, რომელიც განაცხადა ხუჯაბისა და მარნეულის ეპისკოპოსმა და რომელიც სოვლაბის განცხადებაში ძალიან კარგად ჩანს, აი ეს ეხელის ერთი მოქნევით რაიმე ძეგლის აღება ან დადგმა, იმიტომ რომ ამ ძეგლებს და ამ საჯარო სივრცეში მეხსიერების ადგილებს აგრეთვე საკუთარი დატვირთვა გააჩნიათ და ამ დატვირთვის გათვალისწინება რასაკვირველია მნიშვნელოვანია. აგრეთვე ნებისმიერი პროცესის ისტორიის გააზრება იქნება ეს თუ სკოლის სახელმძღვანელოები, ეს იმიტომ არის სახელმწიფოებრივი, რომ ამ სახელმწიფოში იგულისხმება ყველა და ყველაფერი საზღვრიდან საზღვრის დასასრულამდე. ამიტომაც ამ სივრცეში ჩართულობა ყველა ეთნიკური ჯგუფის, ყველა აღმსარებლობის აპრიორულად მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა ადგილობრივი თემის ინტერესი უნდა იქნას მაქსიმალურად გათვალისწინებული, იმიტომ რომ ჩვენ როგორც საზოგადოება ამ თემებისგან შევდგება. А ти димадлова, мне вроде ძალიან არ გადავაცილე წინასწარ. Да, მადლობა. Мადლობა დათა. Мадლობა, ნამდვილად ისტორიის, პოლიტიკის და კვლევის საკითხები არის პრობლემური ჩვენს რეალობაში, იმიტომ რომ რა 90-იანი წლების შემდეგ ძირითადად ამ ტიტულოვანი ერის კვლევის და თქვა იგივე ლოგიკას იმეორებდა, ხო, რადგან საბჭოთა ნაციონალური პოლიტიკა იდგა, რომელიც გარკვეულწილად სტერილიზაციასაც უკეთებდა, ხო, ცალკე ეთნიკურ ჯგუფებს და ცალკე აღებულ კონსტრუქტად განიხილავდა და ხანხან ქმნიდა ამ კონსტრუქციებს და ამავდროულად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა რაც ისტორიის კვლევაში ეს არის მთლიანად ხალხის ფაქტორის დაკარგვა, ხო, ისინი უფრო მეფეების ცხოვრებას აღწერენ და ხშირად რაღაცა ტიპის, ხო, დისკურსებიც იქნებოდა პოლიტიკური, როგორი უნდა ყოფილიყო ეს ისტორია და ცალკეული ხალხის რეალური სოციალური ყოფა, ხო, წინააღმდეგობა
საკანონმდებლობები, მათი აგენტობა ისტორიაში არ ჩანს და ეს მით უფრო ეხება ეთნიკურ ჯგუფებს, ხო, რომლებიც შეიძლება სხვადასხვა არგუმენტით უმცირესობაში ყოფილიყო იმ დროს. ამდენად ის, რომ ჩვენ მათ შორის საქართველოში მცხოვრები ეთნიკური ჯგუფების ისტორია არ გვაქვს აღწერილი და განსაკუთრებულად ალბათ ქვემოქართლის რეგიონში უნდა ვთქვათ, ხო, კვლევითი ინტერესის საგანიც არ ყოფილა ქვემოქართლი საკმარისად, მათ შორის საბჭოთა პერიოდშიც, ხო, ეს ძალიან პრობლემურია და ზოგადად ეხა ჩვენ ამაზე მსჯელობის პროცესსაც რაღაც აზიანებს, ეს ძალიან დიდი ლაკუნა, ხო, ეს სიცარიელე. სოფოსთან გადავალ კითხვით, სოფო აქტიურად მუშაობდა მათ შორის ამ წყაროებზე, თუ რა ისტორიული წყაროები და ამ რეგიონთან მიმართებით და ეს ცოდნაში ხარვეზე და რაღაც მათ შორის აკადემიური ინტერესის ხარვეზე იყო ძალიან ნიშანდობლივი, ხო, ამ პროცესში. როგორია შენი მიმართება და ვთქვათ, აი მთავარ კითხოს რო დაუბრუნდეთ ისევ, ვთქვათ, აი კულტურის პოლიტიკას რა პოტენციალი აქვს, ხო, და ჩვენთან რა ძირითად ხარვეზებზე შეიძლება ვილაპარაკოთ. მოგესალმებით. თუ შეიძლება მე ამ საკითხს უშუალოდ განათლების კულტურის პოლიტიკას, აი ინტეგრაციის საკითხს, აი კულტურულ მეხსიერებას, როგორ არის ეს საკითხები ერთმანეთთან გადაჯაჭული, უშუალოდ საქართველოს აზერბაიჯანული თემის კონტექსში განვიხილავ და შევეცდები, რომ აი აქ გამოჩნდეს თუნდაც ეს ხარვეზებიც და დანაკლისიც. და რა თქმა უნდა, ეს უდავო არის, რომ განათლების და კულტურის პოლიტიკას ზეგავლენა აქვს ინტეგრაციის პოლიტიკაზე, მაგრამ ეს არის აგრეთვე ის სფერო, რომელშიც ეს როგორც ლაკმუსის ქაღალდი ესე ჩანს, თუ როგორ განსაზღვრავს საზოგადოება საკუთარ თავს, თუ ვინ ვარ ჩვენ ქართველებს. და სიახლე არ იქნება, რომ ვთქვათ, რომ ეს არის ძალიან ეთნო რელიგიური ნაციონალიზმით გაჯერებული სურათი. და ეს, როგორც თათმაც აღნიშნა, ძალიან კარგად ჩანს სახელმწიფო ანელოებში, კულტურისული მემკვიდრეობის პოლიტიკაშიც, მუზეუმებშიც, საჯარო სივრცეში, როგორ ჩანს საერთოდ საქართველოში მცხოვრები ეთნიკური, სხვადასხვა ეთნიკური და რელიგიური ჯგუფი. ეს, ასე ვთქვათ, მე ფიქრობ, ძალიან ღია არის და ის, რომ არსებობს მრავალფეროვნების აღნიშვნის დღე, ეს შეიძლება ითქვას, რომ რაღაც ისეთი კარიკატურული შეიძლება იყოს ხშირად და ის ზუსტად ვერ გამოხატავს იმ კულტურულ თავისებურებას, იმ კულტურულ იდენტობას, რომლის სურვილით აი ამ თემს აქვს. და აი ამ თემის უფრო სიღრმისეულად შესწავლა, ჩვენ გვიჩვენებს, რომ კულტურულ იდენტობაში, მეხსიერებაში, ნაციონალიზმში აი ეს პრობლემის არსი არის არა უმცირესობაში, რომელიც მაგალითად ხშირად არის სხვა სახელმწიფო შემთხვევაში, ეს არ არის უცხო, რომ შეიძლება რომელიღაც ეთნოს ქონდეს გაუცხოება თვითონ სახელმწიფოს მიმართ. საქართველოს შემთხვევაში ეს არის აბსოლუტურად საპირისპირო შემთხვევა, როდესაც თავად ქართულ საზოგადოებას აქვს ექსკლუზიურად განსაზღვრული, თუ ვინ არის აი ეს ჩვენ, რომელიც ამ დისკუსიის სათაურში გამოვიტანეთ. და ხედავთ ამის საპირისპიროთ, რომ თავად ეთნიკური უმცირესობა თავის თავს მოიაზრებს ამ პოლიტიკური და ნაციონალური სივრცის ნაწილად. და აი ეს რიტორიკა, რომელიც ახლა ბოლო პერიოდში ჩვენს გავიგონეთ, რომ ისინი არიან სტუმრები, მადლობა უნდა თქვა, რომ ჩვენს მიწაზე არიან, ყველა ეს აქცენტი შეიძლება ითქვას, რომ ახლა ქმნის მათგან აი ამ სხვას და განსხვავებულს და უფრო ამყარებს აი ამ სურათს. და ეს ყველაფერი ილექება და ხდება კოლექტიური მეხსიერების ნაწილი. და სწორედ აქ არის, სწორედ ეს მეხსიერების პოლიტიკის და ზოგადად აი მეხსიერების პრობლემატიკა ძალიან კარგად ჩანს, როგორ შეიძლება გახდეს თავად დომინანტური კულტურა, დომინანტური საზოგადოება შემქმნელი აი ამ უცხოს ხატის, მაშინ როდესაც რეალობა ჩვენ გვიჩვენებს, რომ აბსოლუტურად სხვა დინამიკა მიდის აი ამ თემში. და სწორედ ეს მინდა ახლა მე გაგიზიაროთ, რადგანაც ჩვენ რო დავსვათ კითხვა, თუ რა ვიცით საქართველოს აზერბაიჯანულ თემზე, თუ კი არ წარმოვიდგენთ რაღაც სტერეოტიპულ სურათს და სახელდებას, რომელიც აღნიშნოთ არ სურს, შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვენ არაფერი არ ვიცით. ეს არის თემი, რომლის შესახებ ცოდნა აკადემიური ცოდნაშიც გვაქვს ჩავარდა, თუ კი მაგალითად საბჭოთა პერიოდში საქართველოსში ეთნოგრაფია ყავის და პოლიტიკის მხრიდან წახალისებულია, ჩვენ ეს აი ამხელა რეგიონი, ამხელა ეთნიკური ჯგუფი თავისი კულტურით და რელიგიით შეიძლება ითქვას, რომ
არ შესწავლილა და აბუდადებულიც კი იყო ეს საბჭოთა პოლიტიკის დროს, განსაკუთრებით იმ ეთნოსებთან, სადაც რელიგია იყო ისლამი და მან მათი ერთგვარითად გარიყვაც გამოიწვია. რა კავშირი აქვს ამ ყველაფერს კულტურულ მეხსიერებასთან? ძალიან კარგად ჩანს, ახლა რამდენიმე დღის წინ იყო 26 მაისი და ამ მაგალითით მინდა რომ რაღაცა უფრო ნათელი გავხადო. თუ კი ჩვენ გავიხსენებთ თუ რა ვიცოდით რამდენიმე წლის წინ პირველი რესპუბლიკის შესახებ, ან თუ წარმოვიდგენთ რომ თაობა, რომელიც მოც საბჭოთა პერიოდში იყო, რა იცოდა მან ამ პირველი რესპუბლიკის 26 მაისის შესახებ? არაფერი, ანუ მათ მეხსიერებაში ეს ისტორიული დრო, ეს პერიოდი საერთოდ გამქრალი იყო და მხოლოდ შემდეგ მოხდა, აი გვიან მოხდა ამ ცოდნის შევსება. Ну დღეს ყველანი თანხმდებით რომ ამ პერიოდს და აი ამ პრეცედენტს ამ რესპუბლიკის აი მოკლევადიან აი ამ არსებობას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა დღევანდელ დღეს, თუნდაც რაღაც გარკვეული სახელმწიფოებრივი აზროვნების განგზობადობისათვისაც, ხო? და როგორც აი ამ ცოდნის შევსება მოხდა გვიან და თანხმდებით რომ ეს მნიშვნელოვანი იყო, ახლობით ესე უნდა მოხდეს ჩვენს მეხსიერებაში უმცირესობების შესახებაც, სხვადასხვა ეთნოსების შესახებაც, აი ამ ცოდნის დამატება და ამ მეხსიერების გადახედვა და ხელახლა კონსტრუირება. რადგან ეს მეხსიერება არ არის რაღაც სტატიური, მუდმივი, ის არის დინამიური დიალოგი წარსულთან. და ნუ ფაქტი არის, რომ ყველა საზოგადოება აი ამ ისტორიას ყובה იმ კულტურული და პოლიტიკური ჩარჩოებიდან, რომელიც აწმო დროში არის და ძალიან დასანანი იქნება, რომ ჩვენი აი ეს ჩარჩო იყოს ისევ და ისევ რაღაც ეთნორელიგიური და რომელმაც შეიძლება ვერ დაინახოს ის ახალი დინამიკა, რომელიც და სიახლე და რაღაც პროცესი, რომელიც მიმდინარეობს საქართველოს აზერბაიჯანულ თემში. და სწორედ აქ მინდა რომ აი ჩვენი კვლევის შედეგების საფუძველზე აღნიშნო რომ თუ კი აი ამ მეხსიერ კულტურულ და კოლექტიურ მეხსიერების ფორმირებაში თავად საქართველოს აზერბაიჯანულ თემში მიმდინარეობს ამის გადახედვა. და საინტერესო არის და უნიკალური ეს პროცესი იმ ხრივ, რომ ეს არის არა ექსკლუზიური, ეს არის არა გამიჯნული მაგალითად საქართველოს ისტორიისაგან, არამედ ეს არის ის პროცესი, რომელიც ცდილობს რომ გადაჯაჭული იყოს და დაუკავშიროს თავის ისტორია საქართველოს ისტორიას. და ამაში ჩვენ ვხედავთ მათ სურვილსაც და ასეთ გააზრებასაც, რომ ისინი ეკუთვნიან ამ ერს. ძალიან ისეთი მაგალითით, რომელიც ალბათ თქვენც და მიაქცევთ ყურადღებას, თუ როგორ აღნიშნავს ეს თემი 26 მაისს, რომელი დღესასწაული მიაჩნია მას თავის ნაციონალურ დღესასწაულად. გარდა ამისა ძალიან საინტერესო არის ისევ აი პირველი რესპუბლიკა რო გავიხსენოთ, როგორი მნიშვნელოვანი არის თემისთვის თუ ვინ მონაწილეობდა მაგალითად დამფუძნებელთა კრებაში, ვინ მიიღო მონაწილეობა პირველი რესპუბლიკის დროს მაგალითად ბორჩალოს მაზრიდან ერობის არჩევნებში. ეს ყველაფერი ძალიან ძვირფასია ამ თემისთვის და ის თემი ცდილობს რომ სწორედ მათი მეხსიერების ნაწილი გახდეს. ამის საპირისპიროდ ჩვენი დღევანდელ დღეს საზოგადოების ნაციონალური იდენტობა და მეხსიერებაც არის ამ სივრცეში ადგილი ვერ მოუნახა მან აი ამ თემს და აი ეს ასიმეტრია არის ძალიან ხილული და ესე თქო ძალიან დასანანი, როდესაც გვაქვს ესეთი უნიკალური პროცესი, როდესაც თემი ცდილობს თავისი კულტურული იდენტობის განსაზღვრას ისე რომ ის იყოს იმავდროულად ასე ვთქვათ სინქრონული მათ სამოქალაქო ნაციონალიზმში. და სწორედ ეს არის ის ალბათ რაც მეც და დათომაც შევისწავლეთ აი ამ თემში და ჩვენ სწორედ ამ დასკვნამდე მივედით, როგორი ნაციონალიზმის გაგება აქვთ ახალგაზრდა თაობას საქართველოს აზერბაიჯანულ თემში, რომ მათი ისინი არ ეძებენ ისტორიულ სამშობლოს აი ამ პოლიტიკური სივრცის გარეთ, არამედ პირიქით ისინი ხედავენ თავიანთ წარსულსაც და დღევანდელობასაც აი ამ სახელმწიფოს ფარგლებში. და და დღევანდელ დღეს, როდესაც აი ამ ფონზე, აი ასეთი უნიკალური პროცესის ფონზე, ისმის რიტორიკა, რომელიც მათ ხელს უშლის თავიანთი კულტურული იდენტობის რეპრეზენტაციისათვის, ეს იქნება, ასე ვთქვათ, ხელისშემშლელიც და აი სამომავლოდ ძალიან არასწორ, ესე ვთქვათ, გზაზე დააყენებს აი ამ უნიკალურ პროცესს. და ამ შემთხვევაში კულტურის პოლიტიკა იქნებოდა ერთ-ერთი გადამწყვეტი, რომელიც შეძლებდა რომ თავისუფალი სივრცე მიეცა და უფრო წარეხალისებინა არსებობდეს სრულყოფილი გამოხატვა მათი კულტურული იდენტობის. და
ასიური და აქტიური აი ამ კულტურისა და კულტურული კვალის წაშლა არის აგრეთვე ის პროცესი, რომელსაც ჩვენ დღეს უყურებთ აი ამ რეგიონში და სწორედ ამაზე მინდოდა ხაზე გამესვა, რომ როდესაც ჩვენ აი ეს დინამიკა ახალგაზრდა თაობაში სამოქალაქო ცნობიერების ამაღლების მეტი მოთხოვნა მათი ჩართულობის სამოქალაქო და პოლიტიკურ ცხოვრებაში და როდესაც აი სამოქალაქო ნაციონალიზმი არ არის მათთვის რაღაც ცარიელი, არამედ აი ამ კულტურული იდენტობით შევსებული, აი ამ საპირისპიროდ სახელმწიფოს მხრიდან, აგრეთვე სხვადასხვა გავლენიანი ინსტიტუციების მხრიდან იქნება ეს ეკლესია თუ სხვა, ყოველი ესეთი ნაბიჯი, რომელიც აი ამ პროცესში აფერხებს, იქნება რაღაც სავალალო თვითონ ესე ვთქვათ სახელმწიფოებრივი თვალსაზრისით. დიდი მადლობა საფო, აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ თავად აზერბაიჯანელ თემში ხა ძალიან მნიშვნელოვანი სოციალური პროცესები ხდება. ხო, მე ამას თვითგამორკვევის პროცესს უწოდებ, მაგრამ არა უფლებრივი გაგებით, ხო, ანუ პოლიტიკური გაგებით, არამედ საკუთარი ისტორიის აღმოჩენის და საერთო პოლიტიკურ და კულტურულ სივრცეში ჩაწერის და ადგილის მონიშნვის პროცესს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია და მთლიანად ეს პროცესი საკუთარ თავს საქართველოს პოლიტიკურ სივრცესთან კავშირში ხედავს და არა განცალკევებულად და ბუნებრივია, რომ მსგავსი ტიპის განცხადებები თუ პროცესები და ჩვენ ნახეთ, რომ ეპარქიას მხარს უჭერს რადიკალური ультраკონსერვატიული ჯგუფები, რომლებაც ღია მხარდაჭერა გამოუცხადეს და ვთქვათ, ამგვარი დინამიკა პროცესის რადიკალიზების საფრთხეებს აჩენს, ბუნებრივია. თავად ის შეიძლება მან შეიძლება მნიშვნელოვანი ზიანი მიაყენოს სწორედ ამ უნიკალურ პროცესს, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ ქვემოდან არსებობს ძალიან დიდი მზადყოფნა, შეიძლება ითქვას ნება საერთო პოლიტიკურ პროექტში ჩაწერის, თუმცა ეს არც პოლიტიკური ელიტების და სახელმწიფო ინსტიტუტების მიერ არის დანახული, აღიარებული და გამოყენებული პოზიტიურად ვამბობ და ამავდროულად შეიძლება სწორედ ასეთმა ნეგატიურმა რადიკალურმა პროცესებმა ძალიან ცუდი უკუ რეაქციაც იქონიას. ამიტომ ძალიან სამწუხაროა, რომ ამ პროცესებს ეფშელობის დროს სახელმწიფო თითქმის არ ჩანს. ხო, ჩვენ ნახეთ, რომ მერი აღარ აკეთებს კომენტარს, ჩვენ ვერ ხედავთ შერიგების სამინისტროს ამ პროცესში, ან განათლების თუ კულტურის სამინისტროს. ამდენად ბუნებრივია, რომ ეს ძალიან შედის იგნორირების და უგულებელყოფის სტრატეგია, რომელსაც სახელმწიფო იჩენს და შეიძლება ითქვას, რომ თვითდინებით მიდის, ხო, რეგიონებში პროცესები, ძალიან სერიოზული პრობლემა და გამოწვევა. ნარგიზა, თქვენ ბოლო პერიოდში მუშაობდით სწორედ დომინაციის ნიშნების და თქვა და კულტურული წაშლის სავარაუდო ფაქტებზე, ხო, ეს როგორ ჩანს ყოველდღიურობაში, სად გადის ეს ხაზები და თუ შეიძლება რა სწორედ თქვენი კვლევის პერსპექტივიდან თქვა გაგვიზიაროთ, რა ძირითადი მიგნებები ქონდათ და მათ შორის ალბათ თქვენ ინტერვიუების დიდი ნაწილი სწორედ ადგილობრივ საქართველოს აზერბაიჯანელთან ჩაწერეთ, მათი გულისყვეტა და უკმაყოფილება თქვა აი ამ საკითხზე როგორია, ხო? მოგესალმებით. მე ძირითადად დავეყნობი ჩვენს კვლევას, რადგან მომეცა ამის შესაძლებლობა, რომ გავაცნო ასევე დაინტერესებულ პირებს. ეს ამ საკითხს რომ დავუკავშირო, ისევ ინტეგრაციის საკითხს და რა როგორ მიიჩნევენ თვითონ თემის წევრები, რა არის სრულფასოვანი ინტეგრაცია მათ როგორ ესმის, ძალიან მნიშვნელოვანი არის რამდენიმე საკითხი გამოვკვეთო ამ შემთხვევაში დათომ ცახსენა სკოლის სახელმძღვანელოები, მაგრამ მე ვეცდები ვისაუბრო იმაზე, რას ნიშნავს მათთვის ეს კვალის წაშლა და ზოგადად ეს ძიების პროცესი, მათი კვალის ძიების და ასევე დადასტურების, ანუ მაგალითების ძიების პროცესი მათთვის ემოციურადაც რა მნიშვნელობისა. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ისინი საუბრობენ იმ ვაკუუმზე და სიცარიელეზე, რა კითხვებს უჩნდებათ, მაგალითად ბავშვობიდან ძალიან აქტიურად არიან ჩაბმული სწორედ აი ამ მაგალითების პოვნის პროცესში, ასე ვთქვათ. და აზერბაიჯანელების რეპრეზენტაციის კუთხით არსებულ ვაკუუმზე და სიცარიელეზე საუბრობენ და სწორედ იმიტომ, რომ მაგალითად ამ მაგალითებს და სხვადასხვა ინფორმაციას ვერ პოულობენ, რომელიც მათ დიდ ინტერესს ბუნებრივად წარმოადგენს. ამიტომაც გნობენ გაუცხოებას ქართველებისგან და ამის მიზეზად ასახელებენ სწორედ მათ შესახებ ინფორმაციის არ ქონას. ეს ინფორმაცია, რომელიც არ არის ბუნებრივი ამ ისტორიის წიგნებში შეტანილი და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს გულისყვეტა უკავშირდება ასევე იმას, რომ თითქოს ერთის მხრივ ჩვენ ამ კულტურულ მრავალფეროვნებას
ჩვენ ღირსებად, ჩვენს ღირსებად მივიჩნევთ, რაც არის სარიელი სიტყვების ნამდვილში, ამით არ ვამაყობთ. და როდესაც ამ არ ვამაყობთ, გულისხმობ არც ეთნიკურ ქართველებს, იმიტომ რომ ეს ეთნიკური მრავალფეროვნების შესახებ თუ ეს სიამაყე ნამდვილი არის და არის გულწრფელი, ამ შემთხვევაში მათი აზრით ეს უნდა იყოს აღიარებული და დაფასებული, თუ გვაქვს რამდენად მრავალფეროვანი ეთნიკური წარმომადგენლობა. რომ დაუბრუნდე ისტორიის სახელმძღვანელოებს, მაგალითად, რომელიც მოყავთ ასევე საილუსტრაციოდ, ისინი საუბრობენ, რომ მაგალითად ის, რომ რამ ისტორიას, აზერბაიჯანის ისტორიას სწავლობენ, ცდილობენ, რომ ისინი დისტანცირდნენ აზერბაიჯანის ისტორიისგან. ანუ ეს ბუნებრივია მათთვის არის საინტერესო, მაგრამ როგორც მეზობელი ქვეყნის ისტორია და არა მათი საკუთარი ქვეყნის ისტორია. და ეს არის, ანუ ეს კითხვა უჩნდებათ, რომ რატომ მაინც და მაინც ფოკუსირება აზერბაიჯანის ისტორიაზე და არა უფრო მეტი ცოდნა მიიღონ სწორედ საქართველოზე. და ეს პროცესი არის აუცილებლად ორმხრივი, როდესაც ინტეგრაციაზე საუბრობენ. მათ მაინც იმას შევეხები, რომ ეს კულტურული მემკვიდრეობა რომ აქვთ, რა აშენეს, რა გააკეთეს, ამაზე ასეთი გმირების პოვნის, გმირს, როდესაც მამბობეს გულისხმობს ყველა მოღვაწეს, მწერალს და მათთვის პატივსაცემ, ასე ვთქვათ, ადამიანს, ამ ადამიანების ძიების პროცესში არიან, რომ დაანახონ ყოველდღიურად, ეს არის თითქოს ყოველდღიური რეჟიმი და ყოველდღიური პროცესი, ქართველებს უფრო მეტი ინფორმაცია მიაწოდონ იმ ადამიანების შესახებ, რომლებიც არიან ეთნიკური აზერბაიჯანელები და რომლებსაც ასევე აქვთ თავიანთი წვლილი შეტანილი ამ ქვეყნის მშენებლობაში, რომ ამ ადამიანებით ისინი ამაყობენ. და ეს არის, ეს იქნება თითქოს იმის დასტური და იმის მაგალითი და იმის ხაზგასმა, რომ ნამდვილად ამ მაგალითით ისინი ამბობენ იმას, რომ ჩვენ ამ ქვეყანას, ჩვენს ქვეყანას ვეკუთვნით, ჩვენ არ ვართ ჩამოსულები, დროებით აქ ჩამოსულები, როგორც ძალიან ბევრი მოქალაქე მიიჩნევს სამწუხაროდ, და თქვენ გაიგეთ ამის შესახებ. ანუ ეს არის თითქოს ეს ყოველ მუდმივი პროცესი და უწყვეტი პროცესი, რაც ყოველდღიურობაში ამ მტკიცების რეჟიმში არიან, რაც არის მათაც თითქოს ესეთი რაღაც წნეხი აქვს, რომ ყოველთვის დაუმტკიცონ ქართველებს, ეთნიკურ ქართველებს, რომ ჩვენ არსაიდან არ ჩამოსულოთ, ჩვენ ვართ თქვენი თანამოქალაქეები და ამ ქვეყნის შვილები. და იცით, ამ პროცესის ორმხრივობას არაერთხელ უსვამენ ხაზს, რომ მაგალითად ის კი არა მხოლოდ ის, რომ ეთნიკური, ანუ მათი ცოდნენ და ბავშვად ენაზე ამბობენ, ხო, ხშირად არის მოყავთის მაგალითი და სხვადასხვა ისტორია, კულტურა, ამას გრძნობენ და ძალიან ხშირად უსვამენ ხაზს აზერბაიჯანული თემის წევრები, რომლებიც ყოველ შემთხვევაში ჩვენი კვლევა ეხებოდა, და რომ ვისაც გავისაუბრეთ, რომ მათ ნამდვილად აქვს დიდი ინტერესი და სიყვარული და მათთვის ძვირფასი არიან ქართველი კულტურის თუ საზოგადო მოღვაწეები და მწერლები, მაგრამ ამავე დროს თუ ეს ორმხრივი პროცესია, აუცილებელია, რომ ქართველებმაც ინტერესი გამოხატონ, იმიტომ რომ ეს გადადის შემდეგ რაღაც მიუღებლობაში, ეს მიმღებლობა, რომელიც ძალიან ტკივად არის არა მხოლოდ ეს ყოველდღიურობაში, არამედ დაუშვათ ეს კულტურის დონეზეც, რა ვიცით მას შესახებ, ხო, არის ეს სამხრივი პროცესი. თუ ჩვენ ვაღიარებთ მათ, ახლა არ მინდა ისე ჩვენ და მათ ვისაუბრო, მაგრამ გულისხმობ აზერბაიჯანულ თემს ჩვენს ნაწილად, ანუ საქართველოს ნაწილად, ეს უნდა იყოს ორმხრივი პროცესი აუცილებლად. და მათთვის აი ეს ამ დაუშვათ აი დამადასტურებული ისტორიების იდენტიფიცირება და მათი წარმოჩენა სწორედ ამიტომაც არის, სწორედ აი ამ კვალის, თითქოს კვალის, მათი ამ ქვეყანაში კვალის დამადასტურებელი მნიშვნელოვანი აქტი. და ამაზე მინდოდა ამ ნაწილში ყურადღების გამახვილება. შემდეგ უფრო დეტალურად შევეხები სხვა ნაწილებს. ხმარის. შემდგომში რაღაც მნიშვნელოვანი იქნება, რომ უშუალოდ ავხტეროთ ეს პროცესი, ხო, ზუსტად საჩანს შესაძლო დომინაციის ნიშნები და მათ შორის გამოსავალი სად არის. მაგრამ რაღაცნაირად ალბათ ისიც უნდა ვთქვათ, რომ როდესაც კულტურის საკითხებზე ვლაპარაკობთ, ან აი კოლექტიური იდენტიფიკაციის საკითხებზე, ხო, და აი ცოცხალ პროცესებზე, მათ შორის ადგილობრივი აქტივისტები აქტიურად აყენებენ ამის უკან გარიყულობის უფრო დიდ პრობლემებს, ხო, ეს არის მათ შორის პოლიტიკური მონაწილეობის პრობლემა, რომელიც არ მხოლოდ რაც სიმბოლური მნიშვნელობა აქვს, არამედ ის შენი საჭიროებების დღის წესრიგში დაყენების, გავლენის მოხდენის, პოლიტიკის
ფორმირების რესურსია და ხო ვთქვათ ასე ხშირად გება საკითხი იგივე სოციალურ პოლიტიკასთან მიმართებით ხო წვდომა მიწის რესურსებზე ინფრასტრუქტურის განვითარება რეგიონებში და ასე შემდეგ რომელიც ასე ძალიან მსხვილი და სერიოზული თემებია მარიამ აი თქვენთან ექნება კითხვა კულტურული დომინაციის მიღმა ხო და თქვა და კულტურის და რელიგიის ენაში ენით არტიკულირებული უკმაყოფილებების თუ დაძაბულობის უკან კიდევ რა უფრო დიდი სურათი შეიძლება ჩანდეს სოციალური და პოლიტიკური უკმაყოფილების ხო აი თქვა ამ საკითხის სოციალური განზომილებაზე ისაუბროთ და ოქტაი თქვენთანაც იგივე კითხვა მექნება და მაგრამ შემდეგ პირდაპირ შეგძლიათ გააგრძელოთ თქვა ამ კულტურის და ენით ნაჩვენები დაძაბულობების სინამდვილეში რა ტიპის დაძაბულობებს ასახავს თქვენთვის მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში მით დავიწყებ, რომ როდესაც ჩვენ ვაკვირდებით სხვადასხვა, თუნდაც ისეთ აქტივობებს, როგორც არის მაგალითად ფესტივალი ან რაღაც ღონისძიება, ძალიან აშკარაა ის, რომ ძალაუფლების დემონსტრირება ხდება ამ სხვადასხვა კულტურულ ღონისძიებაში. ხშირად ხედავთ მაგალითად ისეთ ადგილებში, ისეთ ამ თემში, როგორც ვიცით, 85% ცხოვრობს ეთნიკურად აზერბაიჯანელი, დაახლოებით 7-8% ეთნიკურად სომეხი და დანარჩენი ქართველები. ანუ აბსოლუტური უმრავლესობა ამ ქვემოქართლის რეგიონში არის ეთნიკურად აზერბაიჯანელი, მაგრამ ამის მიუხედავად, რომ ამ ფესტივალებში ამ ღონისძიებებზე უმრავლესობა იქნება აზერბაიჯანელი, ამის მიუხედავად ჩვენ ხედავთ და მუსლიმი ხშირად, ამის მიუხედავად არიან მღვდლები რაღაც პირველ საპატიო ადგილებზე მაგალითად მიმართავენ ხშირად სასულიერო პირები, რომლებიც არიან მართლმადიდებლური ეკლესიის წარმომადგენლები, რათა მოინიშნოს ეს ღონისძიებაც ისე თითქოს რაღაც მართლმადიდებლური ქვეყანა რაღაცნაირად მასპინძელია ამ დანარჩენი რაღაც სხვა არაქრისტიანული ჯგუფების რა ამის ჩვენებას ცდილობს გამტკიცებას. ანუ ჩემი აზრით ამ ღონისძიებების დროს პირველ რიგში რაღაცნაირად გამოიყოფა და ბევრმა ისაუბრა ზუსტად ამაზე, რომ რაღაცნაირად გაიმიჯნება ჩვენ და სხვები, გაიმიჯნება აზერბაიჯანული კულტურა როგორც არა ჩვენი და როგორც სხვების კულტურა და მეორეს მხრივ ხდება იერარქიზება, ანუ ჩვენ ვართ აქ მართლმადიდებლები, ეთნიკურად ქართველები, ჩვენ ვართ აქ მასპინძლები და ჩვენ გვაქვს უფრო დიდი ძალაუფლება და რაღაც აქ შეიძლება აქა-იქ ვაჩვენოთ თქვენი კულტურა, რაღაც ასეთი გაყოფა ძალიან აშკარაა და ასევე იერარქიზება. როდესაც ეთნიკურად ქართული და მართლმადიდებლური კულტურა რაღაც უფრო მაღალ საფეხურზე დგება. და ეს არ არის მხოლოდ ამ რაღაც ურთიერთობის გამოხატვა, თუმცა ამის უკან რა თქმა უნდა ესეთი სისტემა დგას, მაგრამ ამ ღონისძიების მეშვეობითაც ეს დომინაცია და ეს გაყოფა კიდევ უფრო განმტკიცდება ხოლმე. ანუ ეს მხოლოდ ამ დომინაციების ჩვენება კი არ არის და უბრალოდ ამის გამოხატულება, არამედ ამ ღონისძიების შედეგად ეს ღონისძიებები იწვევს ამ შედეგსაც, რომ ძალაუფლების დემონსტრირება მოხდეს და ამის მეშვეობით ადამიანებმა იგრძნონ თავი თუნდაც როგორც სტუმრებად და არა როგორც ჩვეულებრივად ამ საზოგადოების წევრებად. თუმცა თავისთავად ეს დამოკიდებულება მხოლოდ ამ კულტურულ ღონისძიებებში არ ვლინდება, არამედ დამახასიათებელია ამ რეგიონისთვის. პირველ რიგში იმას აღნიშნავ, რომ ზოგადად საქართველოში ძალიან დიდი სხვაობა არსებობს ცენტრსა და პერიფერიებს შორის, განსაკუთრებით სოფლებს გულისხმობ, როდესაც სოფლის მაცხოვრებლებს ბევრად უფრო ნაკლები ცდომა აქვთ სხვადასხვა სიკეთეებზე და ეს განსხვავება არის ძალიან დიდი და ამას სხვადასხვა კვლევები ადასტურებს, იქნება ეს ეკონომიკური შესაძლებლობები, იქნება ეს განათლებასთან ცდომა და ასე შემდეგ. თუმცა იმის გამო, რომ ამ რეგიონში კიდე დამატებითი ჩაგვრა ხდება, ამ ადამიანებს უფრო მეტად არ აქვთ კიდე ცდომა ძალიან ბევრ სიკეთეზე. მაგალითად, ამ რეგიონში ძალიან მწვავე დგას მიწის პრობლემა, როდესაც მხოლოდ რამდენიმე ადამიანს აქვს სოფელში მიწა და ადამიანების დანარჩენები იძულებულები არიან, რომ არენდით აიღონ და იჯარით აიღონ და ეს დაამუშაონ. აქ არის ძალიან მწვავე დგას წყლის პრობლემა, მათ შორის არა მხოლოდ საწყავი წყლის, რომელსაც როგორც გეუბნებიან, რაღაც ფულს იხდიან იმისთვის, რომ ერთი ან ორი დღე მოწყან, არამედ სასმაი წყლის
პრობლემა. როდესაც ჩავდივართ ხოლმე სოფლებში და მე მიწევს სოფლებში ხშირად ჩასვლა, ძალიან ბევრ სოფელში წყაროა, რაღაც ერთი საერთო წყარო ან ორი წყარო სოფლის დასაწყისში და ბოლოში, ხანდახან მეორე სოფელშია წყარო, სადაც ადამიანებს უწევთ რომ სასმელი სამომხმარებლო წყლის გამო რიგში იდგნენ დიდხანს და ეს წყალი შეაკრავენ, ხო? და ასევე გზის პრობლემა, რომელიც უმეტეს ძალიან ბევრ სოფელში, მოკლედ ვერაფრით ვერ მოხდა ისე, რომ ეს გზა სოფლებამდე იყოს მიყვანილი. ასევე ძალიან დიდი პრობლემაა მუნიციპალური ტრანსპორტი, რაზეც დათომ ისაუბრა კიდეც, მაგრამ აქ მცხოვრებ ადამიანებს ძალიან უჭირთ ის, რომ თვითონ დასვან რაღაცაა თქვა საჩივრები შეიტანონ, რაღაცაა დასვან ეს საკითხები და გააპრობლემურონ ეს არსებული უთანასწორობა. იმიტომ რომ ძალიან რაღაც თემის რაღაც ნაწილს და ეს ძალიან აშკარად შევამჩნიე, როდესაც სხვადასხვა სოფლის მაცხოვრებელს ვესაუბრებოდით, რაღაცნაირად ეს დომინაცია, რომელიც ძალიან აშკარად ჩანს კულტურულ ღონისძიებაში, ადამიანებზეც აისახება და შეიძლება გარკვეულ მოსახლეობის რაღაც ნაწილში გამოიწვიოს ნიჰილიზმი და საკუთარი თავი უკვე რაღაცნაირად ისე ზედმეტად აღიქვას და იფიქროს, რომ აუ, მე არ მაქვს ისევე იმის უფლება, რომ მოვითხოვა ზუსტად ისეთივე სიკეთეები, რასაც მოითხოვდა მაგალითად ეთნიკურად ქართველი და მართლმადიდებელი ადამიანი და ეს შეგრძნებები და ეს გულისწყვეტა და ოდნავი ნიჰილიზმი რაღაც მოსახლეობის რაღაც ნაწილში ნამდვილად ჩანს. ამას გარდა მინდოდა იმაზე საუბარი, რომ იმის მიუხედავად, რომ კანონზე შეაცხდება ხოლმე რეფერირება, რომ აი კანონის თან მიხედვით ყველაფერი თანასწორი, პრაქტიკით ეს ასე ნამდვილად არ არის და ჩვენ ხვდებით, რომ ამ რეგიონებში არსებული პრაქტიკა ნამდვილად გამიჩნავს დომინანტურ და არადომინანტურ ეთნიკურ ჯგუფს და ასევე წმენის მიხედვითაც გამიჩნდავს მათ და ამ სხვადასხვა პრაქტიკის მეშვეობითაც მოინიშნებიან სხვადასხვა ჯგუფები, როგორც მეორე ხარისხოვანი მოქალაქეები და როგორც თქვი, ეს საპასუხო პასუხსაც იწვევს თემში, ყოველ შემთხვევაში თემის რაღაც ნაწილში, იმის გათვალისწინებით, რომ მათ რაღაც უფრო გონიათ, რომ ნაკლებად შეუძლიათ ამ სოციალური სერვისების, ამას ინფრასტრუქტურის მოთხოვნა და ასე შემდეგ. და კიდე ერთი რაღაცას მინდოდა, რომ შევხებოდი, რომ ამ რეგიონებში ძალიან შესამჩნევი არის ის მომენტი, რომ თუ ვიღაც საუბრობს თავის კულტურაზე, რომელიც ჩვენს რაღაც უმრავლესობის მიერ არ მოიაზრება, როგორც ხო უკვე ვილაპარაკეთ, რომ რაღაცნაირად ვერ მოხერხდა ის, რომ ჩვენ რაღაც ჩვენ საზღვრებში შემოგვეყვანა აზერბაიჯანული კულტურა, როგორც ჩვენი ნაწილი. და თუ ვიღაც ცდილობს, რომ ამაზე ისაუბროს, ან თქواس, რომ აი ამ კულტურით ამაყობს, რაღაცნაირად სიფრთხილის მომენტი ჩნდება ხოლმე არამხოლოდ დომინანტურ ჯგუფებში, არამედ ხელისუფლების მხრიდანაც, რომ რაღაცნაირად თითქოს ეს თავისთავად არის რაღაცა საშიში და თითქოს ეს ის, რომ ადამიანი ამაყობს საკუთარი კულტურით, არის მაშინვე მოინიშნება ხოლმე ის, როგორც რაღაც საფრთხის შემცველი და მას უწევს, რომ თავიდან დაამტკიცოს, რომ კი მე ვამაყობ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე არ ვამაყობ თქო ქართული კულტურით, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე მტერი ვარ და სამწუხაროდ ეს ამ თავის დაცვის რეჟიმში ძალიან ხშირად უწევთ ხოლმე ჩაყენება და თავის დაცვა ადამიანებს, რომლებიც რამდენიმე სიტყვას იტყვიან და ამაყოფენ ამ კულტურით. და კიდევ ერთი რაღაც დამატება მინდოდა, რომ ძალიან დიდი ნაწილი რეალურად არის ადგილობრივი კულტურა, ანუ ჩვენ გვაქვს საქართველოში კულტურა, რომელიც სხვაგან არსად არ არის, არამედ არის ადგილობრივი, არის მუსლიმური ხშირად, რომლის აღიარებაც არ ხდება. ანუ ეს კულტურა ძალიან ხშირ შემთხვევაში ზუსტად აქ იქმნება, ამ ტერიტორიაზე, ქვემო ქართლის ტერიტორიაზე და შექმნილა. მაგრამ მაინც ვერ ხერხდება ის, რომ ეს კულტურა შემოვიდეს და რაღაცნაირად ჩვენ ნაწილად გახდეს. მადლობა მარიამ. მე ოქტაისთან მინდა პირდაპირ გადავიდე, ხო, იმ ძალიან მარტივად ოქტაის შენთვის რა
რა აზრი აქვს აი ამ დაძაბულობას და გარდა კულტურის საკითხებისა, ნაციონალიზმის საკითხებისა, რა პოლიტიკური განზომილებაც აქვს? კი ბატონო, დიდი მადლობა, ცოტა ამოცანა გამირთულეთ, იმიტომ რომ ფაქტობრივად ყველამ ყველაფერზე ილაპარაკა ძალიან კომპეტენტურად, ეს კარგიც არის. ხომ, პრობლემა, ანუ კულტურიდან რომ ამოვიდეთ, ხომ, ქვემო ქალში, ცალსახად, არა მხოლოდ ქვემო ქალში, მიმდინარეობს, ასე ვთქვათ, ნებისმიერი რამ ნიშნის წინააღმდეგ ბრძოლა, რომლითაც გამოხატულია მათი აქ ხანგრძლივი დროის განმავლობაში ყოფნა. ეს საგრძნობია ყველა მიმართულებით, თუნდაც მაგალითად ის, რომ ესე იგი აი ყორჩისა და ცხენის ქვისგან გამოთლილი ფიგურები, რომლებიც მიმობნეულია და სხვათა შორის ჩემთანაც აგენ ცხეთის რაიონში მუნიციპალიტეტში სოფელ ციხისძირთან და მუხრანთან იყო, ეს ყველაფერი ნელ-ნელა წამოკრიფეს და აზერბაიჯანული თემი მიიჩნევს, რომ სწორედ ასე ვთქვათ მათ მიერ არის ეს ყორჩის ფიგურები, ანუ ვერძის თუ შეიძლება ითქვას და ცხენის ფიგურები მათი წინაპრების მიერ არის გამოთლილი და დასმული მათ. გარდა ამისა, სახელმწიფო ყურადღებას არ აქცევს უძველეს და ძველ, საკმაოდ ვთქვათ 300-400 ესე იგი წლის ისტორიის, 500 წლის ისტორიის მქონე საფლავებს და საფლავის ქვებს, რომლებიც დღესაც შენარჩუნებულია და ერთადერთი ვთქვათ გარემონტა და შემოღობა თურქეთის განვითარებისა და თანამშრომლობის სააგენტომ თიკამ. ხომ, ესეც სასახა მინიშნება, რომ ესე იგი ას ადგილობრივი ხელისუფლება, ას საქართველოს ცენტრალური ხელისუფლება და კულტურის სამინისტრო ყურადღებას არ აქცევს იმ უძველეს, ასე ვთქვათ, არტეფაქტებს თუ შეიძლება ითქვას და ხელს უწყობს მათ განადგურებას, რის შემდგომაც უბრალოდ ვიღაც დუჟმორეული უკაცრავად ამ სიტყვისთვის გამოვა და ითქვის, რომ თქვენ არავითარი კულტურა არ გაქვთ აქ და არავითარი ფესვები არ გაქვთ, ასე ვთქვათ, არ გაქვთ უფლება საერთოდ ზოგადად საქართველოში ყოფნისა, აბამარჩვენეს რა გაქვთ და ასე შემდეგ. პლუს ამას, ესე იგი, ეს ხაზი ძალიან კარგად გამოჩნდა ვითომ შემთხვევით, მაგრამ გააზრებულადაც ქვემო ქართლის მიერ გუბერნატორის და გუბერნიის მიერ მომზადებულ ვიდეოში მარნეულის ტურისტული პოტენციალის პოპულარიზაციას რომ ითვალისწინებდა და სადაც არ იყო მითითებული ნაჩვენები არც ერთი მეჩეთი, არც ერთი ვთქვათ დღესასწაული აზერბაიჯანული თუ მუსლიმური, თქვენ ხართ ჩემი ბატონი, არც ერთი ვთქვათ რაღაცა ცეკვის რამ ელემენტი, არც ეროვნული საკრავის ვთქვათ ჩვენება და საერთოდ ესე იგი იყო ნიველირებული, ანუ ვინმე რომ ნახოს ვთქვათ ეს ვიდეო რგოლი გუმანიტაც კი ვერ მოისაზრებს, რომ ვთქვათ აქ ოდესმე ანუ ცხოვრიათ, ან ცხოვრობენ, ან იცხოვრებენ ვთქვათ სხვა ეთნიკური წარმოშობის ამ შემთხვევაში აზერბაიჯანელები. სხვათა შორის არც იქ მცირე რიცხოვნად წარმოდგენილი სომხური კულტურის ელემენტებიც არ იყო. ხომ, ანუ ეს რას გულისხმობს? ეს გულისხმობს მიზან მიმართულ პოლიტიკას, უკვე ამაზე ჩვენ უმეცრულსაც ვერ და უმეცრულია ზოგადად სიდამტკავლური კი არის ბატონო, შორს ვერ გასტანს ასეთი მიდგომა, მაგრამ მიზან მიმართულ ამოძირკვას ვთქვათ იმ ესე იგი ნიშნებისა, რაც ვთქვათ უკავშირდება ადგილობრივ აზერბაიჯანულ მუსლიმურ თემს, ხომ? ანუ საკითხი აქ კომპლექსური მომენტია. ეს ისა. კიდევ პლუს საქართველოსთვის ძალიან სავიზიტო ბარათად შეიძლება იქცეს ვთქვათ ბორჩალოვი ხალიჩები. არავის არ ემცხეთოს მე რომ ესე იგი ბორჩალოვს ესე იგი ვახსენებ, ეს ამ სახელით არის დამკვიდრებული მსოფლიო ასე ვთქვათ კულტურულ ფონზე. ხომ, მაგალითად საქართველო არ წარადგენს ქვემო ქართლში წარმოებულ ესე იგი ამ ხალიჩებს, არეკლამირებს არც საქართველოს შიგნით არც მის გარეთ. პლუს ამას საერთოდ ესე იგი აქვს გამრიყავი რამ მიდგომა მის მიმართ და ეს ადგილს უთავისუფლებს ასე ვთქვათ მეზობელ სახელმწიფო აზერბაიჯანს, რომელიც მთლიანად ასე ვთქვათ თავის კულტურულ ჩარჩოში მოიაზრებს ბორჩალოს ხალიჩებს, ბორჩალოურ ხალიჩებს და ბორჩალოურ აშუღურ სკოლასაც სხვათა შორის, რომელსაც აქვს თავისი გამოკვეთილი ხმა.
ზოგადად ესე იგი აზერბაიჯანულ აშუღო კულტურაში და ბორჩალოური ხალიჩები, ქვემო ქართლის ხალიჩები საერთაშორისო გამოფენებზე გააქვს სწორედ აზერბაიჯანს. ახლა თქვენ თავად განსაჯეს, ასე ვთქვათ, ეს რამდენად ხელსაყრელია თუნდაც ან ადგილობრივი თემისთვის, ან ზოგადად საქართველოს სახელმწიფოებისთვის, ხომ? მაგრამ მიდგომა არის ასეთი, რომ აზერბაიჯანი, როდესაც ლაპარაკობს ბორჩალოურ ხალიჩებზე, მას განიხილავს როგორც დამოუკიდებელ სკოლად. ისმით, ანუ ზოგადად თქვათ, ინსპირირებულად კი არა, თქვათ, დღევანდელი აზერბაიჯანის რესპუბლიკისაგან თუ ასე შემდგომ, მაგრამ ანიჭებს მას დამოუკიდებელ ხმას. ეხლა ადგილობრივი თემი რას ხედავს? ადგილობრივი თემი ხედავს სახელმწიფოსაგან ყოველგვარ ნიველირებას ამ ყველაფრისა, ასე და ამის ფონზე დაფასებას მეზობელი სახელმწიფოსაგან თან მისი დამოუკიდებლობისა და უნიკალურობის, ანუ კულტურულ ორ იმაზე ვლაპარაკობ, იცოდეთ, აშუღური სკოლის დამოუკიდებლობაზე და ბორჩალოური ხალიჩის დამოუკიდებლობაზე, ანუ სწორად უნდა გამიგოთ, უნიკალურობაზე ხაზგასმას, ანუ ხომ ისე არ განიხილავს მაგალითად განაცალკებებს, ესე იგი ყარაბაღულ სკოლას, თუნდაც სამუსიკოს, თუნდაც ასე ვთქვათ ხალიჩების, ბაქოურს, თქვენ ხართ ჩემი ბატონი, ესე იგი ყაზახის, და კიდევ ამბობს, რომ კი ბატონო, არსებობს უნიკალური ხელწერა ბორჩალოების და ბორჩალოური ხალიჩებისა. და ასე იყიდება, თქვენ ხართ ჩემი ბატონი, რაც მე ფიქრობ ძალიან ცუდია ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ პირველ ყოვლისა არის ის, რომ თქვათ საქართველოს კულტურის სამინისტრო თუ არც არის დამოუკიდებლად ეს სამინისტრო, ყოველ შემთხვევაში განყოფილება და ზოგადად და ცენტრალურ ხელისუფლებამ, გალერეებმა და ასე შემდგომ მეტი ყურადღება უნდა მიაქციონ და საერთაშორისო გამოფენებზე თუ ბაზარზე სწორედ საქართველოს ეგიდით უნდა გადიოდეს ბორჩალოური, ესე იგი ხალიჩები. ამისათვის უნდა მომზადდეს ვიდეო რგოლები, დოკუმენტალური, ასე ვთქვათ, ფილმები და მთლიანად, ესე იგი, აი ამ უნიკალურობას და მრავალფეროვნებას უნდა გაესვას ხაზი. ეხლა ჩვენ რას ვხედავთ? გარდა იმისა, რომ ვთქვათ, აზერბაიჯანი მეურვეობს ამ საკითხს ზოგადად საერთაშორისო დონეზე, პლუს ამას ვთქვათ, ჩვენ გვქონდა ამერიკელების დაინტერესება, რომლებმაც გარკვეულ ადგილებში ფაქტობრივად აღორძინეს თავიანთი დაფინანსებით და ინტერესის გამოხატვით, ესე იგი, ამ ხალიჩების წარმოება ოჯახებში და ასე შემდგომ, ხომ? ეს გულდასაწყვეტია, ეს უნდა ექნა პირველ ყოვლისა საქართველოს მთავრობას. რა თქმა უნდა, მან ხელი არ უნდა შეუშალოს არც ერთ საერთაშორისო აქტორს თუ მეზობელ ქვეყანას, ვთქვათ, ამ ამბის დაინტერესებისა, ვთქვათ, წარმოების სახალისების თვალსაზრისით, მაგრამ დომინანტი და გამტანი და ასე შემდგომ უნდა იყოს თვითონ, რა თქმა უნდა, და საერთოდ ესე იგი ტრენდული უნდა გახდეს ბორჩალოური ხალიჩები საქართველოში. გარდა ამისა, ვთქვათ, აი მუზეუმის არარსებობა, ესე იგი ქვემო ქართლში, ვთქვათ, სადაც იქნებოდა გამოფენილი, ესე იგი არტეფაქტები გარკვეული, ვთქვათ, რაღაცა საყოფაცხოვრებო ძველი ნივთები, კულტურის, ასე ვთქვათ, არტეფაქტები დამთვალიერებისთვის. ეხლა ვინც ჩავა მხარეთმცოდნეობის რაღაც მუზეუმში თუ ასე შემდგომ, იგი ყველაფერს იხილავს მხოლოდ, ასე ვთქვათ, ან ქრისტიანული წარმოშობის, ან ვთქვათ კვეთრად ცალკეულად, ვთქვათ, ეთნიკურ ქართულ კულტურასთან, კულტურის ნიმუშებს, და არავითარი ხაზგასმა არ იქნება, ვთქვათ, იქ მცხოვრები სხვა ეთნოსების, ეთნიკური წარმოშობის საქართველოს მოქალაქეების კულტურისა და ასე შემდგომ. გარდა ამისა, სკოლებში ჯეროვანი ყურადღება არ არის მიქცეული, ვთქვათ, ქართულ ნაწარმოებებში, ქართულ ნაწარმოებებში აზერბაიჯანულ თუ სომხურ პერსონაჟებს, ხომ? ეს არ არის შესწავლილი, არა, და ძალიან საინტერესოა, ვთქვათ, მიხეილ ჯავახიშვილის ნაწარმოებებში და ასე შემდგომ, ვთქვათ, ამ ყველაფერზე მსჯელობა, ხომ? ფაქტობრივად არის ნიველირებული ეს ყველაფერი. ერთი კარგი პროექტია და შესამუშავებელი, ვთქვათ, ქართული ლიტერატურაში აზერბაიჯანის პერსონაჟები ამ თვალსაზრისით ძალიან საინტერესოა, რასაც მე ვიცი და რასაც გავცნობი ვარ, იძლება მსჯელობისთვის ძალიან ნუყიერ ნიადაგს. პლუს ამას, ვთქვათ, მეჩეთების საკითხის და ზოგადად, ესე იგი,
აქ ძალიან სწორად ითქვა ღიაობა აზერბაიჯანული საზოგადოებისა, ქართულ დანარჩენ საზოგადოებასთან ინტეგრირებისა, მაგალითად წელს ვერ ჩატარდა კორონავირუსის გამო, მაგრამ ყოველწლიურად ტრადიციულად იმართება რამაზანის მარხვისთვის დასრულების საზეიმო აღნიშვნა და ჩვენ უბრალოდ ადგილობრივმა თემმა რა ერთხელ მიიწვია, ვთქვათ, ადგილობრივი ის ჰუჯაბის ეპარქიის ეპისკოპოსი მეუფე გიორგი და არც ერთხელ მან არ იკადრა, ვთქვათ, მონაწილეობა მიიღო ამ საერთო ზეიმში. ეს მაშინ, როდესაც ვთქვათ, ქრისტიანულ დღესასწაულებზე მიწვევის შემთხვევაში დიდი სიამოვნებით ჩაერთვებიან ადგილობრივი მუსლიმი თემის ლიდერები, სასულიერო ლიდერები და მზადარიან რომ აღნიშნონ. ამის საპირისპიროდ ჩვენ რას ვხედავთ? ვხედავთ იმას, რომ ვთქვათ, რამდენჯერმე ბაპტისტური ეკლესიიდან მამა მალხა სონგულაშვილმა მიიღო მონაწილეობა და ის ძალიან პოპულარული პიროვნება გახლავთ საერთოდ ქვემო ქართლში და მუსლიმურ თემში. ასევე კათოლიკური ეკლესიიდან, როდესაც მოვიწვიეთ გვეახლა ეპისკოპოსი და ძალიან კარგი გამოსვლა ჰქონდა და ვფიქრობ, ანუ ის საერთოობის განცდა, რაც უნდა ჰქონდეს მოქალაქეებს, დღეს ვთქვათ უმცირესობების მიერ მხრიდან ვეთანხმები იმ მოსაზრებას, რომ ესე იგი არის და უმრავლესობა ამას სხვადასხვა გვარად აინტერპრეტირებს, არ უნდა. მაგალითად, არ არის ეპისკოპოსების ქადაგება საერთოობისკენ, სიყვარულისკენ მოწოდებები. ამ დროს, როდესაც ვთქვათ, ყოველ პარასკევს, როდესაც თქვენ თუ შეხვალთ, ესე იგი, საპარასკევო ლოცვაში მეჩეთებში, ამის ხაზგასმა მუსლიმური თემიდან ყოველთვის ხდება. მილოცვები ხდება პირდაპირ, ასე ვთქვათ, კათედრიდან ქრისტიანული დღესასწაულებისა, თუ საქართველოს, ასე ვთქვათ, ეროვნული დღესასწაულებისა, სახელმწიფოებრივი დღესასწაულებისა, რაც, ასე ვთქვათ, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეხლა ყველაფერმა ამან კარგად წარმოაჩინა, ვთქვათ, ნარიმანოვის ძეგლთან მიმართებაც. პირიქით, ესე იგი, ამან იმუშავა უარყოფითად იმ თვალსაზრისით, რომ ნარიმანოვი დღეს არის მთავარი სალაპარაკო თემა ადგილობრივ თემში და მისთამის სენტიმენტებმა კიდევ უფრო მეტად იმძლავრა ამ ყოვლად გამრიყავი რიტორიკის, გამთიშავი რიტორიკის ფონზე. ხომ, ეხლა ხალხი ცოტა შიშნეულია, იმასაც ელოდება, რომ ეკლესიიდან ვიღაცები გამოვლენ და მითუმეტეს, რომ მათი გვერდი ალილო ამ ქსენოფობიურ და გამთიშავ რიტორიკას კიდევ უფრო მეტად ავრცელებს და განავრცო უკვე მარნეული სოფლის სახელების შესვლას ითხოვენ და ვარიანტებით შემოგთავაზეს. და ეს ძალმომრეობის შტაბეჭლებას არათუ ტოვებს, ეს არის ძალმომრეობა ცალსახად და აქ უკვე არც ადგილობრივი ხელისუფლება არ ჩანს, რომელიც შეეპასუხებოდა ამ ყველაფერს და დააწყნარებდა სიტუაციას, არც ცენტრალური ხელისუფლებიდან ჩვენ ვერ ვხედავთ, ასე ვთქვათ, რამე პოზიტივოს ისეთი განცხადების დონეზე. მე ვფიქრობ, რომ ინტეგრაციის მინისტრი უნდა ჩამოსულიყო და უნდა გაეთენ დაეღამებინა აქ საერთოდ, უნდა შეხვედროდა მოსახლეობას, უნდა შეხვედროდნენ ჰუჯაბის ეპარქიას, იმას რა ქვია, ხელმძღვანელს, და უნდა აეხსნათ, რომ ეს არის დამანგრეველი ხალხო. ამას უკვე გამართლება აღარ ექნება, იმიტომ რომ ამაზე უკვე წერს ადგილობრივი აქტივისტები, წერენ საერთაშორისო ორგანიზაციების საქმისკურში არიან. ხომ ვერავინ ვერ იტყვის, რომ იცით რა, თქვენ ანუ პრობლემებზე ვერ ილაპარაკეთ, ბატონო, არ მიუთითეთ, გაჩუმდით და ეს თემა არ არის. ჩვენ ვლაპარაკობთ მკაფიოდ, წერთ ბლოგებს, ვთარგმნით, გამოვთქვამთ, ასე ვთქვათ, Facebook-ზე ჩვენს მოსაზრებებს. ანუ ვერავინ ვერ გადმოშვეს ხელს და ვერ იტყვის, რომ ადგილობრივი თემის პასიურობით და ბრალეულობით იქნა რამე. კიდევ ერთხელ გიდასტურებთ, თემი დღეს არის უნიკალურ ვითარებაში. აქ იქ თქვა და მართალიც არის, ეს უკუ კავშირი იყო, ვთქვათ, იმ კოლებებისა და თემის წარმომადგენლებიდან, რაც ხაზგასმულია, თავს აიდენტიფიცირებს ქართულ სახელმწიფოებრიობასთან, ქართულ საზოგადოებასთან და ასე შემდგომ, ხომ? პირიქით, ამ თემში რომ იცოდეთ, ვთქვათ, როგორი წინააღმდეგობა, ვთქვათ, აზერბაიჯანის რესპუბლიკის ნებისმიერი მცდელობა იმ თავითვე არის ბლოკირებული იმისათვის, რომ ვთქვათ,
აზერბაიჯანს ახლა აქვს ყველა ქვეყანას თავისი ინტერესი, ცდილობს რომ ეს თემი იყოს მისი ლობისტი თქვა საქართველოში, ხომ? და ადგილობრივი თემის ახალგაზრდები ანუ ცდილობენ რომ ყველანაირად ასე ვთქვათ იყვნენ ასოცირებული ქართულ სახელმწიფოსთან და სწორედ ისინი უნდა იქცნენ ერთგვარად გამტარად ვთქვათ აზერბაიჯანის პოლიტიკისა საქართველოში, ოღონდ ფილტრად, რა თქმა უნდა, ყველაფერი ის, რაც მათ ინტერესებს, საქართველოს სახელმწიფოებს ინტერესებს, ასე ვთქვათ, ეწინააღმდეგება, ეს იმთავითვე დაბლოკოს. მაგალითად, მათ აღიზიანებთ ის მომენტი, როდესაც აზერბაიჯანიდან ჩამოდის ვიღაც სახელმწიფო ჩინოვნიკი და მათი სახელით ელაპარაკება საქართველოს მთავრობას და მეერე საქართველოს მთავრობაც ვთქვათ ადგილობრივი თემის საჭიროებებს და ასე შემდგომ განიხილავს მათთან და მათთან მოლაპარაკების შედეგად ვთქვათ ჭალებში აგვარებს ამ ყველაფერს, ხომ? ეს არის ძალიან კატასტროფული ამას ეწინააღმდეგება მთლიანად თემი, რომ ჩემი პრობლემები განსახილველია ჩემს თავრობასთან, რომელიც ან მე ავირჩიე, ან ჩემმა თანამოქალაქეებმა აირჩიეს, არ აქვს მნიშვნელობა პოლიტიკურ ასე ვთქვათ განწყობებს ამ შემთხვევაში, მაგრამ მე ვითხოვ, რომ ჩემმა თავრობამ მე მომისმინოს და ვთქვათ აზერბაიჯანის ჩინოვნიკს, რაც არ უნდა ვთქვათ მაღალი რანგის იყოს, ვთქვათ არ უნდა აბარებდეს ანგარიშებს და ვთქვათ ზოგჯერ არის ის, რომ ვთქვათ თემის აქტივისტები ზუსტად აზერბაიჯანის მითითებით ისჯებიან ამ პირიქით, ვთქვათ საქართველოს მითითებით, ვთქვათ აზერბაიჯანში მათ აწუხებენ. ამ უარყოფით გავლენებზე ჩვენ გვაქვს წარმოდგენა და ეწინააღმდეგებით. თუმცა ისეა წარმოდგენილი სამწუხაროდ, ანუ პროპაგანდა ანტი აზერბაიჯანული მიმართულია იქით, რომ ჩვენ ვართ ასე ვთქვათ მეხუთე კოლონა ან აზერბაიჯანის, ან თურქეთის, ან ირანის, ან თუნდაც რუსეთის. არა და სწორედ ვთქვათ ის ჯგუფი, რომელიც დაეტაკა ვთქვათ ახლა მორიგჯერზე სიძულვილის ის ტალღა, რაც გადმოათხია, ესე იგი აზერბაიჯანული თემისადმი, სწორედ თვითონ არიან აფილირებულნი და მართულნი რუსეთისაგან და ამაზე ცხადად არის ვთქვათ მითების დეტექტორის მიერ მითითებული თუ და ვთქვათ ფაშისტური დაჯგუფებები რაც არის, ისინი ყელყელაობენ, ხომ? და ფაქტობრივად ჩანს, რომ ყველა მიმართულებით არის სახელმწიფო პროექტები და ასე ვთქვათ პოლიტიკა ჩავარდნილი. გნებავთ კულტურის, გნებავთ განათლების, გნებავთ როგორ გითხრათ, ესე იგი ინტეგრაციის. ინტეგრაციის საკითხი დღეს დგას, ახლა გეტყვით ორ მიმაზე. საერთაშორისო დონორების კმაყოფაზეა და პლუს კიდევ ვთქვათ 1+4 პროგრამა, რომლის წარმატებაზეც, ესე იგი ჩვენ ფართოდ ვჯილობთ და მართლაც ასეა, არის ესე იგი სოკარის დაფინანსებაზე, კმაყოფაზეა სოკარის, ხომ? სად ჩანს აქ სახელმწიფო? არსად. ანუ მეზობელი ქვეყანა აფინანსებს 1+4 პროგრამას, არამხოლოდ ამას შემდგომ ასე ვთქვათ ესე იგი სხვა ეტაპებზეც, მაგალითად მაგისტრატურის დონეზეც, სახელმწიფოს პრემიერ-მინისტრთან არსებულმა საერთაშორისო განათლების ცენტრმა თავი შეირცხვინა უამრავჯერ, თუნდაც კამრამ მამედოვის საქმე რომ ავიღოთ და წააგო უზენაეს სასამართლოში ეს ამბავიც და რატომღაც ესე იგი არ აღასრულებს სამწუხაროდ ესე იგი სასამართლოს ამ გადაწყვეტილებას და განჩინებას. საქართველოს 20-ხრიანი დამოუკიდებლობის ისტორიაში სახელმწიფო ბიუჯეტით გონი საერთოდ არავინ არ არის, არსად ყოველ შემთხვევაში მე არ ვიცი, სადმე ვთქვათ ევროპულ თ ამერიკულ უნივერსიტეტში წარგზავნილი განათლების მისაღებად. ეს არის ესეც ცალკე კატასტროფა იმ დროს, როდესაც მაგალითად აქტიურად ჩაყავდა ერთ პერიოდში თურქეთს, შემდგომ ახლა ევროპაში და ამერიკაში ვთქვათ საერთაშორისო დონორებს მიყავთ ეს ხალხი და ამით ჩანს, რომ ესე იგი სახელმწიფო შენ არ აინტერესებს, ხოლო სადღეგრძელოა ყველაფერი ეს და სერიოზულად არ გეკიდება. როდესაც ლაპარაკობთ ამ პრობლემებზე, იქვე ვთქვათ იშიშვლებენ ხოლმე არგუმენტად იმას, რომ ვთქვათ თქვენ ხართ პროვოკატორები, აი ქართულს განგებ არ სწავლობთ, რომ ესე იგი მართლმადიდებლების წინააღმდეგი ვართ, რომ საქართველო აღორძინდება მას შემდეგ, როდესაც არც ერთი მუსლიმი არ იქნება აქ და ასეთი, როგორ გითხრათ, 90-იანი წლების, 80-იანების ბოლოს და 90-იანების დასაწყისის შოვინისტური, ქსენოფობიური განცხადებები და აქ დაიწყებულია ერთი რამ ძალიან
მნიშვნელი რამ რომ ესე იგი ისტორია ეს მაგისტრა ვიტე თუ რა ისტორია არის ასე ვთქვათ ცხოვრების მასწავლებელი და გულისხმობს იმას რომ ჩვენ ისე ვიმეორებთ იმ სავალალო შედეგებს იმ სავალალო შეცდომებს რაც ჩვენ გქონდა ხომ ეხლა როგორც გითხარით თემი მოყვება ამ რიტორიკას და თემი არის ჯერ კიდევ ასე ვთქვათ იმ ეტაპზე როდესაც სააკაშვილის მთავრობა ვთქვათ საქართველოს ქართველი აზერბაიჯანელის ის რომ შემოქონდა ცნება ტერმინი სახელდება და თემი ისე მოყვება ინერციით მაგ იმას იმიტომ რომ ეს მოეწონათ თან ასე ვთქვათ ეთნიკური სახელდების შენარჩუნება და თან ასე ვთქვათ ამ გაფართოება ასე ვთქვათ ეროვნულ დონეზე რომ ის კი ბატონო სახელმწიფო იღებს მას როგორც აღიარებს როგორც ქართველს სრულყოფილ მოქალაქეს და მთელი დღევანდელი ვთქვათ ის თაობა რომელიც სწავლობს აქტიურად ქართულს და აქტიურობს ამ თვალსაზრისით ხომ საკუთარ თემში და ასე შემდეგ მოყვება სწორედ იმ ინერციას მაგრამ ეს უკვე ინერცია ნელ-ნელ ალბათ შეჩერდება იმიტომ რომ დღევანდელი ხელისუფლება არაფერს არ აკეთებს ამისოდ პირიქით იქით ახალისებს ესე იგი ფაშისტურ დაჯგუფებებს და ვთქვათ ხელს უწყობს მას საქმიანობას ხომ შეიძლება ეს ინერცია უკვე რომ გაჩერდება თემი ისე ჩაიკეტება საკუთარ საფში და ვთქვათ მისი იდეალი იქნება რა ის რომ ინტეგრირდეს ქართულ სახელმწიფოში არამედ ის რომ დარჩება თავდაცვით დონეზე და ნებისმიერ ინიციატივას ისე უნდობლობის შეხვდება როგორც თავის დროზე ხვდებოდა გვინდა ჩვენ კი ეს რა თქმა უნდა არ გვინდა ხო ამ შემთხვევაში 100 ჯერ არის გასაზომი და გასაჭრელი ეხლა ნარიმანოვის ძეგლის მომენტი რა არის თქვა თემი გადავალთ ორი წუთით თუ შეიძლება რომ გავწყვეტოთ და ნარიმანოვის ამბავზე და მის გამოსავალზე რაღაცა ცალკე ვილაპარაკებთ მაპატიეთ. ნარგიზა თქვათ დაპირებულ კითხვას რა დაუბრუნდეთ, თქვათ დღეს ჩვენ ვილაპარაკობთ თქვათ ნარიმანოვის ძეგლზე და ამას თავისი ასე თქვათ რაც ისტორია ქონდა ხო, როგორ მოხდა თქვათ ამ პარკისთვის და მუზეუმისთვის, კულტურის ცენტრისთვის თქვათ ჯერ სახელის ჩამორთმევა თემთან კონსულტაციის გარეშე ხო. თქვათ იგივე ბუნდოვანია ძველი ბიბლიოთეკის საკითხი და ამ ისტორიული წიგნების ბედი ხო რაღაცა ოქტაიმ ახსენა თქვათ აშუღური სკოლის თუ ბორჩალოვის ხალიჩების უნიკალურობა და მისი დაცვის არარსებობა ხო ერთის მხრივ ჩვენ გარკვეულწილად ხედავთ აი ეს თემა მე რომ გავაგზავნე ამიტომ გაგაწყვეტინე ოქტაი ერთის მხრივ ხედავთ რომ ადგილობრივი პირველ რიგში ალბათ რაც უნდა ითქვას რომ ჩვენ ხედავთ რომ ადგილობრივ თემში არის ინტერესი თქვა რომ მათ ადგილობრივი უნიკალური კულტურა აქვთ ხო ეს არ არის რაღაც რომელიც შემოტანილი აზერბაიჯანიდან ან რაც თურქულენოვანი ჯგუფები და არამედ ის რაც აქ შექმნეს და თავად ეს პროცესიც აი ამ ქართულ სივრცესთან დაკავშირების შინაარ ძალიან კაფიო დაჩენს ხო რაცა ლოკალურობის და რაც ადგილობრიობის ხაზგასმა ხდება ხო ანუ მაგრამ ერთის და მეორეს ხრო ჩვენ ხედავთ რომ სახელმწიფო ამას ვერ ხედავს ამოდროულად არ ახალისებს ამ კულტურას მის სათანადო პრეზენტაციას დაცვას განვითარებას პოპულარიზებას და ამოდროულად გვაქვს აი ეს რაცა წაშლის ნიშნებიც ხო რაც კიდევ პრაქტიკური ჩარევა და თქვა დღესასწაულები ახსენეთ და ასე შემდეგ. თქვენ თუ შეიძლება რომ კიდევ უფრო დეტალურად აღწეროთ კიდე რა ტიპის პრაქტიკები ჩანს აი წაშლასთან მიმართებით და შემდგომ ჩვენ რამდენიმე ისეთი საინტერესო კითხვაც მივიღეთ ამასაც უნდა უპასუხოთ და გამოსავალზეც უნდა ვილაპარაკოთ ამიტომ დროის საკითხებს გავითვალისწინოთ. ფაქტობრივად ესე იგი რაც სათქმელი აა ნარგიზასთან არის ოქტაი მაპატია არა ესა მაშინ მე ჩვენი მიგნებებიდან გამომდინარე ამ კითხვას გავცემ პასუხს პირველ რიგში მინდა მაინც კულტურის სახლებს შევეხო იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სივრცე რომელიც როგორც მაგალითად მარნეულში ასე სხვადასხვა სოფლებში ეს სივრცეები არის გამოყოფილი თუმცა არ არის ფუნქციონირებადი რამდენიმე ანუ მხოლოდ მაგალითად ძალიან ბევრი ღონისძიება აქვს მარნეულის კულტურის სახლს ხო მაგრამ არის სივრცეები ჩვენ როცა სოფლებში დავდიოდით ქვემოქართლის თითქოს ეს სივრცე არსებობს მაგრამ არ ფუნქციონირებს რა შეიძლება მარნეულის კულტურის სახლს მე ვიცი რომ მარიამა ძალიან დეტალური და კარგი მოკლევა გააკეთა და დაწერა ამასაც მაგრამ ჩვენ ასევე როდესაც რესპონდენტებს ვისაუბრებთ მათთვის ეს ასოცირდება ქართულ კულტურასთან ახლა ეს იმას ანიშნავს რომ მათ ქართული კულტურა არ აინტერესებს მაგრამ თუ მათი კულტურის რეპრეზენტაციის ინტერესი აქვს ამის ხელშეწყობას ისინი ვერ გცნობენ
რამდენიმე რესპონდენტიც საუბრობდა იმაზე, რომ თუ მათ რამდენჯერმე გამოთქვეს სურვილი, მაგრამ ჰქონდათ იმის ალტერნატივა, რომ დავშოთ აზერბაიჯანული მხარისთვის ეთხოვათ მხარდაჭერა, მაგრამ პრინციპულად მათ არ თხოვეს, იმიტომ რომ მათ პრინციპულად აქვთ ამის მოთხოვნას, ანუ როგორ ვთქვა, მოლოდინი აქვთ და მოითხოვენ კიდევაც საქართველოსგან, რომელიც მათი სამშობლოა, მათი სახელმწიფოსგან აქვთ მხარდაჭერის მოლოდინი, ვიდრე აზერბაიჯანული მხარისგან. რადგანაც ნებისმიერი რამე რა პროექტის კი ხორცე, ანუ განხორციელდა, ძალიან ბევრი პროექტი სწორედ სოკარმა დააფინანსა, ხო, და განახორციელა ეს იმას ოქტაიმაციცა უბრალოდ ამაზე. მაგრამ თუ დავშოთ იმ ავთენტური კულტურის წარმოჩენის სურვილი აქვთ, ამას არ აკეთ. ჩემთვის ასევე არის პრობლემური ეს მიდგომა, რომელსაც კულტურის ახლი ერთდნობა. ის მთავარი მიდგომა, რომელსაც ამბობს, რომ ჩვენ ინტეგრაცია გვინდა და არა ის, რომ რომელიმე კონკრეტული ეთნიკური ჯგუფი, ეთნიკურ ჯგუფს უფრო მეტი დრო დაუთმოთ, ან მეტი ცალკეული რაღაც ისინი აქტივობები შევთავაზოთ, ან მიუძღვნათ რომელიმე რაღაც კონკრეტულ აქტივობს. მე ვფიქრობ, უფრო აი ამ გაგებაში, ინტეგრაციის გაგებაში და აი ამ სხვადასხვა ღონისძიების დაგეგმვის კარგი პრაქტიკა არ გააჩნია ასევე ამ მარნეულის კულტურის ახს, იმიტომ რომ ამაზე ვსაუბრობ და შევჩერდი, რადგანაც სხვაგან ფაქტიურად ძალიან იშვიათად ტარდება, იმიტომ რომ ეს რატომ იმაჩნია მნიშვნელოვან სივრცედ, იმიტომაც რომ დავშოთ ახლა ეს მცირე ის გამინდა რომ მაგალითად მოვიყვანო, როდესაც სკოლის სივრცე მოყავთ ხოლმე, მაგალითად რომ აი სკოლაში ტარდება სხვადასხვა სოფელში ღონისძიებები, ეს არ არის ის სივრცე, სადაც ყოველას უნდა რომ ანუ მონაწილეობა მიიღოს სხვადასხვა ღონისძიებაში. აი დავშოთ იყო ხოლმე ადრე, როგორც იხსენებენ 2000 წლამდე, სივრცეები, სადაც ქალებიც მიდიოდნენ და მონაწილეობას იღებდნენ, იმიტომ რომ ქალები ძირითადად ოჯახურ სივრცეს არიან მიჯაჭვული და თუ საზოგადოების ჩართულობაზე და მათ უფრო ანუ რომ ყველა მიიღოს მონაწილეობა კონკრეტულ ღონისძიებაში. სკოლაში მაინც ძირითადად სკოლის მოსწავლეები მიდიან. ეს სივრცეების არსებობის პრობლემა, რომლებიც ნამდვილად ფუნქციონირებენ და ავთენტურ ადგილობრივ კულტურას წარმოაჩენენ, არის ძალიან პრობლემური. ოქტაი შეეხო ასევე ეთნოგრაფიული მუზეუმის, არ მახსოვს რომ ახსენე ოქტაი, მაგრამ მეც ვიტყვი ერთ-ორ სიტყვას და ასევე ვახსენე ბიბლიოთეკასაც. ესეც ვიცი რომ მოკლეული არის ეს საკითხი, მარიამიც ალბათ დაამატებს, მაგრამ ჩვენ როდესაც მე ესეთი განცდა დამჩა, რომ ეს დავშოთ ის წიგნები, რომლებიც აზერბაიჯანული წიგნები, რომლებიც ბიბლიოთეკაში ათასობით, ახლა არ მინდა რომ კონკრეტული ციფრი დავასახელოთ და შევცდე, მაგრამ ამბობენ თვითონ რესპონდენტები 30000 დაახლოებით, ხო, რამდენი წიგნი არის, რომელიც საერთოდ არ შეიძლება მათი გამოყენება გაფუჭდა, ეს ისეთ სივრცეში მოათავსეთ, რომ მათი გამოყენება უკვე შეუძლებელი არის. თუმცა ამის პასუხად მოყავთ ის, რომ დავშოთ 90-იან წლებში არა მხოლოდ ეს აზერბაიჯანული წიგნები გაფუჭდა, არამედ ყველაფერი ბევრი რაღაცა შეეხო და არ მხოლოდ აზერბაიჯანს, არამედ რუსულენოვან და სომხურენოვან წიგნებსაც, მაგრამ იმ ბიბლიოთეკაში იყო მართლა ძალიან დიდი რაოდენობა აზერბაიჯანის, ან რეალურად განადგურდა ეს წიგნები, რომელიც აკარგად ახსოვთ ის ბიბლიოთეკა ადგილობრივი მოსახლეობას. და ეთნოგრაფიული მუზეუმის ნაცვლად კიდევ ეს ჩანაცვლების კარგი მაგალითი ის არის, რომ იქ სპორტული კომპლექსია, ხო, რაღაც არ მახსოვს რა ერქვა, რა დაარქვეს. კი, სპასაღობი. ხო, ჩანაცვლეს, ანუ ხომ შეიძლება და რაღაც ეს არის თუ არა ეს უყურადღებო პოლიტიკის შედეგი და დაუდევრობის თუ მიზანმიმართული, ესეც აქვთ ბუნებრივი ამის ეს კითხვები აქვთ თემის წერტებს. რაც შეეხება აი კულტურის საკითხებს, მე ვფიქრობ აი ამას ამ რამდენიმე საკითხს გამოყოფდი, არ ვიცი თუ რამე გამომრჩა ახლა, ძალიან ბევრი ასპექტი არის ნამდვილად. ალბათ ეს ჩანს გარკვეულწილად თქვათ მხოლოდ ეპარქიის მხარდაჭერაზეც, ხო, ეს რელიგიური ატრიბუტიკის გამოყენება იქნება სოფლებში თუ თქვათ იგივე დაფინანსების პრაქტიკები, ხო? კი, ეს ეპარქიები ძალიან აქტიური რომ არიან, სწორედ ეს არაერთხელ გაჟღერდა, რომ მაგალითად იგივე კი სიმბოლურად ბევრ სოფელში არის ჯვრის აღმართვის პრაქტიკები, უკვე და ყველგან არის ეს თვალსაჩინო მაგალითია იმის, რომ რაღაც ის იმ აზერბაიჯანულ ენოვან სოფლებში, სადაც
საწოდეთ ქართველიც კი აცხოვრობს არის აღმართული ჯრები და ამაზე დათო და სოფოს და რენთავენ კლევაში და ჩვენთვისაც ეს იყო ესე ვთქვათ ის მაგალითები ის შემთხვევები რომელსაც მართლაც მიაქცევ ყურადღებას და ეს კითხვებიც უჩნდებათ რატომ აი რისი თქმა სურთ ამით რომ ამით თითქოს ამბობენ რომ ეს ჩვენი მიწა მაგრამ რა თქმა უნდა ეს ყველასი ჩვენი მიწა არის მაგრამ რისი თქმა გსურთ ამით რომ აზერბაიჯანულ სოფელში აქ ფრაზა კიდევ უკვე წამოტივტივდა ერთი საშიში ფრაზა რა მარნეული ხوار დაგვიფყრია აი ესეთი თემა ანუ ეს არის ისეთი პროვოკაციული დამოკიდებულებები რომ სურთ შენ გამოგათქმევინო, წარმოგათქმევინო იმაზე, რომ სეპარატისტი ხარ და სეპარატისტული განწყობილებები გაქვს. აი თვითონ ვთქვათ Facebook-ის ქვემოთ კომენტარებში პოლემიკის დროსაც, ანუ ისეთ ჩოკბუჯენში გაიძულებენ, რომ ჩადგე, საიდანაც ვთქვათ ამოსულა ის, რომ ვთქვათ თანასწორობა, თანაბარუფლებიანობაზე აქცენტირებით გამოსულა, ძალიან ჭირს, ხომ? ანუ გამოდის რომ შენ მუდამ ხარ თავის მართლების რეჟიმში, მომენტში და ეს ძალიან გამაღიზიანებელია. შენ ლაპარაკობ თანასწორობაზე, უფლებებზე, საქართველოს მოქალაქეობის როგორც ასეთი ფენომენის, ასე ვთქვათ, უპირატესობაზე და უზენაესობაზე, ის მოდის ასე ვთქვათ ერთგვარად რელიგიური როგორ გითხრათ, ანუ რაღაცა ფანატიზმით ვთქვათ ის რომ ჩვენმა ლიბერალობამ დაგხუპა, ყველამ თავზე გადაგვიარა, ყველას დაბალი ღობე ვართ და ასე შემდეგ და უკვე ჩნდება მაშინ კი ბატონო აიღე ხელში ავტომატი და ჩაქხოცეთ ხო? ეგ თემაა და ამასაც თუ იტყვი, მაშინ იტყვიან რომ ესე იგი აი შენ უბრალოდ შუღლის გამყივებელი ხარ, მე ამ ეს ყوار მითხავს. ანუ საგანგებოდ თითქოს არის შემუშავებული ის კლიშეები რომლითაც ასე ვთქვათ თენისის წარმომადგენელ აქტივისტებს ბოჭავენ. აი სწორედ ხომ? ან პროვოკაციაზე აგდებენ, რომ ვთქვათ რამე სიტყვა წაართვან და შემდგომ ამაზე დაშენდეს მათი ქსენოფობიური, შოვინისტური და ფაშისტური ვთქვათ ლოგიკა. მე რომ დავუბრუნდე იმ საკითხს, დავუშვათ რომ ხარდაჭერას ვერ გწნობენ ან არ არის შესაბამისად რეპრეზენტაცია კულტურის, აზერბაიჯანული ავთენტური კულტურის, რისი მაგალითიც ოქტომბერს ძალიან წინვალეთ ახსნა ეს ბორჩალოს ხალიჩები და ასევე საზის, არ ვიცი ეს მუსიკალური ინსტრუმენტზე ისაუბრეთ თუ არა, მაგრამ იმ აი ის განცდა რომ დავშოთ ეს ყველაფერი გაგვაჩნია, მაგრამ ამის სათანადო რეპრეზენტაცია არ გვაქვს. არის თუ არა ეს უგულებელ ყოფის მიდგომა ერთის მხრივ, იმიტომ რომ დავშოთ აზერბაიჯანული კულტურა უფრო ნაკლებად ღირებულად, ნაკლებად ცივილიზებულად, ნაკლებად განვითარებული თემის წარმომადგენლების კულტურად მიაჩნიათ. აი ეს კითხვაც აქვთ. და აი ამის განცდა, რადგანაც ეს ჩვენი დღევანდელი შეხვედრის თემის თემა არის, აი ეს ყოველთვის არის ბოდიში გავგადნიერდები, ანუ ვისაც ვთქვათ აზერბაიჯანული კლასიკური მუსიკის, ანუ საფორტეპიანო, ანუ საორკესტრო თუ ასე შემდეგ მელოდიები და კომპოზიციები გავაცანით, აღმოჩნდა რომ ესე იგი საერთოდ წარმოდგენა არ ქონდა ყველაფერს. მადლობა ნარგიზ. კიდე ხარ გინდოდა რამდენიმე მნიშვნელოვანი აზრის დამატება? მადლობთ. ჩვენ მოგვივიდა რამდენიმე მნიშვნელოვანი შეკითხვა და ბოლოს ალბათ ბოლოს შეკითხვა უნდა იყოს რეკომენდაციების ნაწილი ყველასთან, ხო? აი რას ხედავთ გამოსავალს, იმიტომ რომ ერთის მხრივ ჩვენ ხედავთ, რომ სახელმწიფო ამ პროცესებში არ ჩანს, რათა პროცესების რადიკალიზების ინტერესი სამწუხაროდ გამოჩნდა გარკვეული ჯგუფების მხრიდან, ამავდროულად თემში არის ესეთი უფრო სისტემური უკმაყოფილება, ხო? მათი კულტურის წაშლის და მის უკან კიდევ უფრო რათა პოლიტიკური მონაწილეობის თუ უფლებრივი საკითხების და ნამდვილად ამ დაძაბულობას რა ტიპის გადაწყვეტა და ჩარჩოში მოქცევა სჭირდება და ალბათ რა პერსპექტივები გვაქვს, ეს უნდა ვთქვათ, ამავდროულად ეს უფრო დიდად საბჭოთა კულტურული მემკვიდრეობის მიმართ პოლიტიკის თემა შეიძლება იყოს და დარწმუნებული ვარ ამაზე და ათოს ექნება კითხვა მანამდე. ორი შეკითხვა მოვიდა. ხო, ერთი კითხვა უკავშირდებოდა ხო, აი საბჭოთა კავშირის
მემკვიდრეობის საკითხსა და თუ შემდეგის ომაშინ ამ შეკითხვას. ხო, რა საერთოდ საბჭოთა კავშირის მემკვიდრეობის საბჭოთა მემკვიდრეობის პოლიტიკა არ გვაქვს, ლუსტრაციის კანონი არ მივიღეთ და თქვა აქ გარკული კრიტიკა, რომ შეიძლება პრობლემული ხალხის სინოჩიც ყავდეს ამ მიმართულებით და ნამბობენ, რომ აი საბჭოთა კავშირის აღქმა ერთის მხრივ არსებობს ეს ლიბერალური პროპაგანდით, რომ ცუდია და სულ უარყოფა ხდება, ხო? და ამდროულად რაც კონსერვატიული პროპაგანდას აუთითებენ, რომელიც თითქოს უფრო ლოიალურია სავარაუდოდ, ხო? არ ვიცი ზუსტად არ ჩანს კითხვაში ხდა და რომ მნიშვნელოვანია კრიტიკული დანახვა ამ ისტორიის. სოლომე ამაზე ბევრს მუშაობს და ძალიან მოკლედ 2-3 წუთში რო გითხრათ. ნამდვილად აი 3 წუთში ვიტყვი. უპირველეს ყოვლისა, როდესაც ლაპარაკობთ აი შინაარსზე, რომ ლუსტრაცია, რა თქმა უნდა, დოკუმენტების წვდომა არის პრობლემა ჩვენს ქვეყანაში და უფრო მეტიც სახელმწიფო არ აღიარებს, არ აღცხადებს რა დოკუმენტები არის კიდევ შინაგან საქმეთა სამინისტროში. უნდა გაუსვა ხაზი და არა არქივში, იმიტომ რომ ბევრი დოკუმენტი შინაგან საქმეთა სამინისტრომ არქივს არ გადასცა. ხრიკია ერთგვარი. თუმცა გარდა ამისა, როდესაც საუბრობთ ვინ თანამშრომლობდა რომელი სასულიერო პირი საბჭოთა პერიოდში უშიშროების სამსახურებთან, ეს პრობლემა დღესაც მნიშვნელოვანია, რომელი სასულიერო პირი თანამშრომლობს უშიშროების უშიშროების სისტემასთან. იქიდან გამომდინარე, რომ თუ ჩვენ ვიცავთ და ვამბობთ, რომ ეკლესია უნდა იყოს შორს და განდეგილი ამ სახელმწიფო პოლიტიკისგან, იმიტომ არ მოგწონს საბჭოთა კავშირი, რომ ეს ხდებოდა და თუ დღესაც გრძელდება, მნიშვნელობა არ აქვს კაგების, რომელი აბრევიატურა შეესატყვისება დღევანდელ რეალობაში. აქვე ბარემ, რადგან დროც უკვე გვეწურება, სამ პუნქტზე გავაკეთებ აქცენტს. პირველი, როდესაც საუბრობ მეორე მსოფლიო ომში დაღუპულ ადამიანებზე ხშირად და ძალიან კოლოსალურ ციფრზეა, ხო, იქ ლაპარაკი ბევრი არაკლია, 600-1000-ის მიდამოებში, რომ ვთქვა. აქ ეს არ ნიშნავს, რომ მარტო ეთნიკური ქართველები არიან. აქ ეს ნიშნავს, რომ საქართველოდან წასული ადამიანები არიან და აი ეს თანაზიარობა ამ ყველა ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან და ტრაგიკულ მოვლენაში ძალიან კარგად ჩანს. გარდა ამისა, კულტურის წაშლა ხშირად ხდება და ეს ძალიან კარგად არქიტექტურას, რაც გაუკეთა საქართველოს მართლმადიდებლურმა ეკლესიამ, საკუთრივ მართლმადიდებლურ უძველეს არქიტექტურას, ეს საერთოდ ცალკე თემა. ყინწვისის მონასტერს გავხსენებდი ბოლოს, ამიტომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ოქტაიმ წამოჭრა ეს თემა და ვეთანხმები, რომ შევინარჩუნოთ აგრეთვე ავთენტური მეჩეთები, რომლებიც არის ქვემო ქართლში, იმიტომ რომ სრულიად გაუგონარი ბრჭყალებში რესტავრაცია მიდის. ანუ ძალიან გავს აი ამ მართლმადიდებლური ეკლესიების რესტავრაციას, როდესაც ზიზილ პიპილო აი ამ სტამბულის ბაზარში ناقიდი პარკეტით არის და იმის ფილებით უძველესი ნაგებობები მოპირკეთებული და ამას სჭირდება სასიცოცხლოდ ჩარევა, იმიტომ რომ ყველაფერს ეშველება, მაგრამ აი ამ ერთხელ გადასმულ და წაშლილ ესეთ ძლიერ კულტურულ ფესვებს არაფერი არ ეშველება და ამაზე ღირს აქცენტის გაკეთება, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი კულტურული მემკვიდრეობა არის ქვემო ქართლში. სრულიად უცნობი, პრაქტიკულად შეუსწავლელი, მაგრამ ამაზე ღირს აქცენტი და ამისთვის ბრძოლა ღირს. და მოდი კითხვა დავით იყო, ხო, თქვენ ახსენეთ, რომ თქვა ეს პროცესი ჭირს მათ შორის არქივებზე წვდომის, შეზღუდულობის და ზოგადად ამ პოლიტიკის პრობლემის გამო, მაგრამ კითხვა მომეჩვენა, რომ უფრო ფართია ზოგადად საბჭოთა მემკვიდრეობას როგორ ვუდგებით, ხო? ანუ საბჭოთა მემკვიდრეობას როგორ ვუდგებით, ეს საბჭოთა მემკვიდრეობის გამოყოფა ეს მნიშვნელოვნად, რომ აი ის დანარჩენი არ არის მნიშვნელოვნად, მხოლოდ საბჭოთა არ არის, სწორი ეს გრძელვადიანი პროცესია და ჩვენმა კვლევებმა, იგივე საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის კვლევებმა დაჩვენა ეს, რომ რაღაც იწყება ცოტა ადრე, რაღაც შუა საბჭოთა პერიოდში, ამიტომ არ გამოვყავი. ნებისმიერი ისტორიის კვლევა, ნებისმიერი საკითხის კვლევა არის მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით უახლოესი წარსულის და აი ამ კონფლიქტზე და აი ამ პროცესებზე ქვემო ქართლში რაც მიმდინარეობს, არანაკლებ გავლენას ახდენს 90-იან წლებში მიმდინარე პროცესები და ეს ძალიან ნეგატიური გამოცდილება რაც არსებობს ამ რეგიონში, ამიტომ ცოტა ვეცადე, რომ ამ შეკითხვას ესე არ ჩავღმავებოდი და რა თქმა უნდა დროის თვალსაზრისის გამო.
კეთრანდება. და საფა თქვენ დაგისვათ მაშინ კითხვა, სად არიან უნივერსიტეტები? იმიტომ რომ კითხვა რომ თქვა მათი როლი ამ პროცესში შედება ძალიან მნიშვნელოვანი იყოს და კრიტიკა რომ რაც უნივერსიტეტები უფრო რაც სკილების და ტექნიკური ცოდნის წარმოებაზე არიან გადასულები და ნაკლებად ქმნიან კრიტიკულ ცოდნას. და ზოგადად თქვა აი ამ კუთხით კვლევებზე და საუნივერსიტეტო საქმიანობაზე იქნებ ძალიან მოკლე თქვენი პოზიცია. პათოსი ძალაუნებურად უნდა გავიზიარო და ნამდვილად ესე არის, რომ თუნდაც აკადემიურ სფეროში ნაციონალიზმისა და კვლევაშიც კი დომინანტური არის ეს ქართული ნაციონალიზმის კვლევა, რაც გასაგებია, იმიტომ რომ ესეც შეუსწავლელი იყო და რაღაცნაირად იყო ბუმი ამ თემის და მხოლოდ ამის პარალელურად ხდება რაღაც სხვა თემების შემოსვლაც. შეიძლება აქაც შეზღუდულია და რაღაცნაირად უმცირესობის საკითხი ძალიან ვიწროდ განიხილება, თუმცა კი მე ვფიქრობ, რომ ის რომ აი თუნდაც ეს თემა მომზადდა და მაინც რაღაცნაირად თქვენმა ორგანიზაციამ ხიდი გასდო აკადემიურ სივრცესთან, ანუ ეს შეიძლება იყოს ამის მაგალითიც. თუმცა კი ალბათ კითხვის ავტორს მაინც ვეთანხმები, რომ ჩვენ გვაქვს აი დიდი ჩავარდნა ამ ხრივ აი წარსულის წლებიდან და დღესაც ეს თემები არ არის დომინანტური, მაგრამ აი ეს დისკუსიაც იმედოვნებ რომ გახდება რაღაც იმპულსის მიმცემი და იმიტომ რომ აი ძალიან კარგად გამოჩნდა რომ სწორედ იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს ცოდნა აი ამ თემის შესახებ, ის ხდება ადვილად манипуляციის საგანი, ადვილად იყენებს ამას სუსტი თავრობა, კრიზისში მყოფი საზოგადოება, ადვილად იყენებს აი ამ თემს განტევების ვაცად. აი პანდემიის დროს აი ამ თემის ესეთი როგორ გადაუარა ქსენოფობიის ტალღამ ძალიან კარგად გამოჩნდა და ძალიან ადვილად შეგვიძლია ვივარაუდოთ რომ სხვა შემთხვევაში ვაში თუ კი ვინმე არ ღვევდა რაიმე წეს აი ამ პანდემიის დროს, ისინი უფრო ადვილად აპატია, სად მოდი ასე ვთქვა, და ამ თემა ასე ვთქვა გადაიტანა და აი თელის დიდი სიძულვილის ენა ამ პერიოდში და სწორედ აი ცოდნის არარსებობა ამასაც განაპირობებს და მაშინ ვისარგებლებ ამ კითხვით და იმასაც ვიტყვი რომ აი ეს ხშირად აი გამოყენებული ეს გაკიცხვა რომ რატომ არიციან ქართულ, რატომ არ საუბრობენ, ამაშიც ვხედავ როგორი მოძველებული პრეტენზია არის თუნდაც ესეც, მაგალითად ყველა ის პრეტენზია თუ რატომ არიცის ძველმათაობამ, ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ ეს იყო საბჭოთა პოლიტიკა, როგორ შექმნეს აზერბაიჯანული სკოლები, აზერბაიჯანული ენა და როგორ არ ქონათ არავითარი საშუალება მათ ქართული ენა ესწავლათ და ყველა ასეთი კითხვის ადრესატი არის უნდა იყოს მთავრობა, რა პოლიტიკა, რა პროგრამები ქონდა მას და არა თვითონ აზერბაიჯანული თემი და რომელსაც ჩვენ ხედავთ რომ მათ აქვს ძალიან დიდი სურვილი. და ამიტომ აი ეს შიშიც აი ამ თემის მიმართ და აი ეს სტერეოტიპული დამოკიდებულებაც გონია მოძველებული. მაგრამ აგრეთვე მენიშნება რომ ძალიან სახიფათო არის, რატომ გაცოცხდა ეს 90-იანების რიტორიკა, როდესაც ასეთ პოზიტიურ ცვლილებებზე საუბრობთ. ოქტაის მაგალითები იყო ამის ყველაზე ესეთი ხილული მაგალითი, ამის დემონსტრაცია და ამის საპასუხოდ ჩვენ უცებ დავაბრუნეთ აი ეს თემი ისევ აი ამ ეთნიკურ რაღაც მსჯელობაში, რომელიც როგორ ისე ვიტყვი რომ არ მოკლებულია რეალობას და ვფიქრობ რომ ეს არის საეჭვო რომ თუ ვინ საუბრობს ამაზე და რა ჯგუფები ახდენენ ამ თემის პოპულარიზაციას და სახელმწიფოს დუმილი აი ამ დროს კიდევ უფრო მეტად ასე ვთქვათ საგანგაშოდ მიმაჩნია მე პირადად. დიახ, საფო აბსოლუტურად გეთანხმებით, მე მგონია რომ სხვაჯერს ბევრ რეგიონთან მიმართებით ჩანს ეს რაღაც ძველდროში დაბრუნების პროცესი, თქვა იგივე პანკის ეს ხეობა შემიძლია გავიხსენო, იმიტომ რომ აშკარად ჩანს რომ ადგილზე სოციალური ჯგუფები ხო ვითარდებიან, ძალიან ცოცხალი პროცესები მიდის, მათ უნდათ პოლიტიკაში მონაწილეობა, ხო, განწყვეტილებების მიღება საერთო სივრცეში, საკუთარი ადგილის პოვნა და ამ დროს, თქვა ის დომინანტური წარმოდგენები ან პროცესები, როგორც მიდის, აი ამ ძალიან ცოცხალ დინამიკას საერთოდ უგულებელყოფს და ხშირად აი ამ გამრიყავიან რაც
изоляციის კენუბიც გებს ხო ადამიანებს ამიტომ ძალიან სამწუხაროა რომ აი პულსაციას ხო რეალური ჩვენი სოციალური ორგანიზმი როგორ არსებობს და რა დინამიკები ამ პულსაციას ძირითადი პოლიტიკური ჯგუფები და სახელმწიფო ინსტიტუტები ვერ გრძნობენ პრინციპში კითხვები შეგვიძლია რომ ამით ამოვწუროთ ну ძირითადი კითხვები არის იმაზე რომ აქ სახელმწიფო უნდა ჩაერთოს და ალბათ ხა შეგვიძლია სწორედ ამ რეკომენდაციებზე ვისაუბროთ ჩვენ აღწერეთ ამ ეს პროცესი მისი სხვადასხვა ასპექტები, თუმცა თქვენი ხედვა როგორია, სად არის გამოსავალი? ხო, აი დღეს რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ ან თქვა ადგილობრივმა თვითმმართველობამ, ჩვენ შეგვიძლია მათ შორის ჩვენი რჩევები მივცეთ, როგორც ამას ხედავთ, თქვა იგივე აზერბაიჯანელ აქტივისტებს თუ თავად ეპარქიას, ხო, იმიტომ რომ თქვა ეს მოკავშირეობა, რომელიც ჩანს, თქვა სხვადასხვა ультраконсерватиულ ჯგუფებთან, ნამდვილად სახიფათოა და მე არ გონია რომ ადგილობრივ ეპარქიას აი ამ ტვირთის აღება საკუთარ თავზე უნდა ხო აი ამ პრობლემის რომელიც შეიძლება რომ შეიქმნას. ხო აი რეკომენდაციების და რჩევების ესეთი ძალიან მოკლე მიმოხილვა ან მცირე რეპლიკა რომელიც შეიძლება მნიშვნელოვანი იყოს და დაგაკლდათ მშელობის დროს. და თქვენ დაიწყეთ. მე მარტივად უბრალოდ ვინმე უნდა ჩავიდეს და ამ ხალხთან ილაპარაკოს ეს იქნება ეს სახელმწიფო მინისტრის აპარატის შერიგების საკითხებში და სამოქალაქო თანხმობის თუ ასე შემდეგ. უნდა ჩავიდეს ადამიანი და ამ ადამიანებთან ილაპარაკოს, იმიტომ რომ შეიძლება ბუზი გახდეს სპილო აი ამ პრობლემების კვალობაზე. ამიტომ ეს ადამიანები ღია არიან სასაუბროდ ამ ადამიანებთან საუბარი შეიძლება და უნდა გაკეთდეს და რა თქმა უნდა უპირველესი მოწოდება ეს არის არ შეიძლება მეუფე ხადაგებდეს კონფლიქტს. ეს არის ცალსახა და მეუფის ხადაგება იწვევს აი ამ ეთნიკურ კონფლიქტს განსაკუთრებით 25 მაისის და ჯობია რომ მეუფე იყოს ფრთხილი და მინდა ჩემთვის კიდევ მჯეროდეს რომ ეს არ იყოს გამისნული ესეთი ხადაგება. ხოლოდ ეს არის საჩ შემძლეო თქვა. მადლობა. ოქტაი. მეუფეს ნარიმანოვის ძეგლი საერთოდ არ აინტერესებს რო იცოდეთ. მეუფეს უჭი ეჭვის უკაცრავად ამ გამოთქმისთვის იმაზე რომ 400,000 ლარიანი ადგილობრივი ბიუჯეტიდან ასე ვთქვათ დივიდენდი მიიღება ეჭვის ქვეშ დადგა და ეს სასამართლო განხილვას დაექვემდებარება და უბრალოდ გააზრებულად შემოაგდო ნარიმანოვის თემა ცალკერძ მერზე შურის საძიებლად და ცალკერძ ასე ვთქვათ კიდევ არ ვიცი რაღაცა ყურადღების გადატანის მცდელობის თვალსაზრისით ეს აშკარად იკითხება მას აქამდე არ გაუპროტესტებია ეს თემა და რატო ახლა ხომ და საქართველოს პანდემიის დროს როდესაც სასამართლო უწყება ჩაბარდა მას მან ესე იგი Facebook პოსტით დაწერა ამაზე რომ პანდემიის დროს სასამართლო მოიცალაო ამისთვისო და მოკლედ უკვე იყო რომ გარკვეულ პროვოკაციებს ამზადებდა და ქებიხილეთ კიდევაც ხომ ეს ერთი რაც შეეხება რეკომენდაციას რა თქმა უნდა არამხოლოდ ინტეგრაციის მინისტრი არამედ უკვე პრემიერ-მინისტრი უნდა ჩამოვიდეს აქ და საერთოდ პირველი ანუ განცხადებები უნდა იყოს რელევანტური ყველა დონიდან დაწყებული პრემიერ-მინისტრიდან დამთავრებული პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი, ესე იგი პარლამენტის თავმჯდომარე და სხვა მინისტრები, რომლებიც ამ განათლების მინისტრმა და კულტურის მინისტრმა უნდა თქვას, ანუ ერთობლივად რაღაც უნდა გამოჩნდეს, რომ მთავრობას არ აქვს მიტოვებული ეს ხალხი და პროცესები თავისნებაზე მიშვებული. ეს ერთი, მეორე მე ფიქრობ, ანუ გამოსავალი უნდა იყოს არა ვთქვათ აი ასეთი ეს ჯერადი როგორც კალაძემ ფეხბურთი რო ათამაშა ხალხს და მეერე ვითომ ამით შეარიგა. აი ამათი დონე საერთოდ აზროვნების ხო სახელმწიფო დონე აი შერიგებისა და ინტეგრაციის არის ამ საწყისებზე რა იმის იქით ასე ვთქვათ ვერ გავიდა ხომ და რომ ბოლოს და ბოლოს უნდა ავიღოთ და ვთქვათ მართლა უნდა ვიმუშაოთ პროექტები უნდა განმახორციელოთ სახელმწიფო უფრო მეტი პროექტი უნდა შესთავაზოს და რა თუ აწუხებთ ასე ვთქვათ საერთაშორისო დონორებს თუ არასამთავრობო ორგანიზაციების ასეთი აქტივობა თვითონ სახელმწიფო უნდა შესთავაზოს უნდა მოусმინოს როგორც გითხარით საერთაშორისო დონეზე საქართველოს დროშის ქვეშ უნდა გავიდეს
ბორჩალოული ხალიჩები თუ ასე შემდგომ. უნდა იქნეს გადაღებული ბორჩალოული, როგორც გითხარით, დოკუმენტური ფილმები აშუღებზე, აი აჭარის ტელევიზია აკეთებდა ძალიან კარგად, მოკლედ ეხლა მიტრიალებს გონებაში რო ვთქვა შევთავაზოთ თუ კიდევ დარჩა ის ჯგუფი მან და არ იქნა რეპრესირებული იმ ტელევიზიიდან, ხომ? სვანაირად ვთქვა, როგორ გითხარით, ნოვრუზ ბაირამის გადაღება იქნება, ვთქვა, იყო ჩვენი ეზო ასეთი გადაცემა და ეს როგორც დავით მაღნიშნა ძალიან კარგად, ეთნოგრაფიული ის იქით აღარ მინდის, ხომ? აქ არიან, კარგად არიან, ჭამენ, სვამენ, გვიყვარს საქართველოს, ჩვენს გვიყვარან ისინი და მორჩა. ანუ ამის გაგრძელება და ფიქრობ, დიდი რეფორმა უნდა დაიწყოს სკოლებიდან. ჩვენ ინტეგრაციის ამბავზე სემინარებს ვუტარებთ ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებს და არავითარ შემთხვევაში უმრავლესობის წარმომადგენლებს. რატომაც თქვი და ვიმეორებ, თითქოს მიჩნეულია, რომ განათლების პრობლემა მხოლოდ მათ უდგათ და ყველა ეთნიკური უმრავლესობიდან წარმომადგენელი არის სუპერ განათლებული და იცის ამ, მაგრამ ისეთი უმეცრეობა და სიბნელეა, მაგაზე მეტი რა ვიცი მე შემდგან ასე ვთქვათ არ გესწავლებათ ეს თემა, ხო? ანუ სკოლიდან უნდა დაიწყოს, ეს უნდა იყოს ასე ვთქვათ ტექსტები სოლიდარულობის, ტექსტები კულტურის თეთრგაცნობის, ტექსტები საერთო სახელმწიფოებრივი გააზრების. დღეს ეს ყველაფერი არის მოშლილი. ათ სახელმწიფოებრივი გააზრება არ არის და თვითონ ეთნიკური უმრავლესობა უნდა ინტეგრირდეს საქართველოს სახელმწიფოებრივ იდეაში პირველ ყოვლისა რა. თუ მიდგება საქმე, ხომ და სოფომა სწორად აღნიშნა, რომ ეს არის მოძველებული, ვთქვათ, ენაზე, ენის ცოდნაზე აპელირება. საინტერესო იყო მაგალითად ამას წინათ მე მთავარზე რომ ვუყურე, შეიხ მირტაგი ასადოვის ინტერვიუს დროს ქვემოდან წამოვიდა მესიჯები ქართული სწავლეთ, ქართული სწავლეთ და როდესაც აჰმედ იმამკულიევი ჩართეს, სამირა ბაირამოვა ჩართეს, ესე იგი აგილ მუსტაფაევი ჩართეს, იქ უკვე ეს ტენდენცია შეჩერდა. ანუ აღარ მოუწერიათ, ენაზე აპელირება აღარ გაუკეთებიათ. ანუ თავარი არის ის, რომ ესე იგი პრობლემა არის ის, რომ უფრო ნეგატივზეა საერთო საზოგადოებრივი აზრი მომართული უფრო ხინჯების გამოვლენაზე და მასზე აპელირებაზე, ვინემ მართლა ვთქვათ იმის სურვილზე, რომ ქართული ისწავლონ. იმიტომ რომ თუ გინდა რომ ქართული ისწავლონ, ანუ უბრალოდ შეკითხვას დაუსვან, ხომ, თავრობას რას აკეთებ ამისთვის და ასე შემდგომ, ხომ? ქართულსაც აი პანკის ელემე ხო ბწყინვალე ქართული იციან არა? მითხარით ეხლა ინტეგრირებულნი არიან თუ არა ისინი ქართულ საზოგადოებაში? არანაირად. სად არიან წარმოდგენილნი? როგორ არიან წარმოდგენილნი? სად არის მათი კულტურა წარმოდგენილი, ხომ? მათი პრობლემები ხალხი ითხოვს ბუნებას ნუ დაანგრევთ, ესე იგი ლამის საქართველოს ასე ვთქვათ ენერგეტიკის მტრებას შერაცხეს. ამბობთ თელი ახლა უშენებენ დიდ პოლიციას, ბატონო შემოიქრეშენობას. ანუ ინტეგრაცია ეს ენა არ არის, ენა არის ერთ-ერთი ინსტრუმენტი რა. ეს არის თითქოს დახვეული. კი ბატონო, 20 წელიწადში უფრო მეტი ქართულის ცოდნა გვეყოლება და უმაღლეს განათლებული. მე ვარკი მზად მათ მოусმინოთ. მადლობა ოქტაი. ხო, პრინციპში მე მგონია რომ მათ შორის ბოლო პერიოდში ეს დაძაბულობა რაღაც ტიპის რეაქცია იმაზე, რომ საქართველოს აზერბაიჯანელი აქტივისტები ძალიან აქტიურად იკავებენ საჯარო სივრცეს და ცდილობენ ამ რაღაც საერთო პროექტში საკუთარი ადგილი იპოვონ და გარკვეულწილად მგონია, რომ აი ეს პროცესები ამ ხმაურის, კარგი გაგებით ხმაურზე გარკვეულწილად რეაქციაც არის და შესაძლოა მისი დასუსტების ინტერესიც. საფო, თქვენ ხო არ გააგრძელებთ ამ რეკომენდაციების და რჩევების ნაწილს? როგორც უფრო ფართედ ხო, რაცა განათლების პოლიტიკის და შემდეგ ისე უშუალოდ აი ამ ძეგლთან დაკავშირებულ საკითხებზე მე დარწმუნებული ვარ, რომ სხვადასხვა ჩინოვნიკები გვისმენენ და შეიძლება ეს გამოადგეთ. შეისმინონ ბარემაც, ჩემგან თხოვნა იქნება, არა მხოლოდ ისმინონ, არამედ შეისმინონ. ხო, მე ეგრეთ ასეთი ეჭვს გამოთქვამ, რომ შეიძლება აი ეს პროცესი იყოს რგვარი დიაგნოზი იმისა, რომ რაღაც იცვლება თემში და მიდის პოზიტიური გზით ეს ყოველივე, მაგალითად აი ეს თუნდაც ეს პოლიტიკურად გააქტიურება სამოქალაქო აქტივიზმი ამ თემში, როდესაც მათი კრიტიკა არის მიმართული არა ძალიან ასეთი ლოკალურ პრობლემაზე, არამედ ზოგად ქართულზე, აი როგორც ახლა მაგალითად ოქტაიმ აღნიშნა ეს ჰესების შემთხვევაში და ასე შემდეგ, ეს ფიქრობ რომ
უნდა იყოს ჩინოვნიკისთვისაც და რიგითი მოქალაქისთვისაც ნიშანი იმისა, რომ ეს არის რეალური ინტეგრაცია თემის. ანუ აზროვნებით ეს თემი არის ინტეგრირებული და მას არ უნდა დახვდეს ბარიერი. ანუ ეს ინტეგრაციის პროცესი, რომელიც ქვემოდან დაიწყო, აი სწორედ ეს აზროვნებით დაახლოება აი ამ ქართულ სივრცეში, მას არ უნდა დახვდეს იქ პოლიტიკური და ადმინისტრაციული ბარიერები. აი ეს ძეგლის ისტორია მე სწორედ ამას მაგონებს, რომ როდესაც ადგილობრივი თემი აპელირებს აბსოლუტურად სხვა საკითხებზე, თუ როგორ სურს მას გამოხატოს თავისი კულტურა, თავისი კულტურული იდენტობა, აი ამ თემის გააქტიურება არის სწორედ საეჭვო. იმიტომ მე არ ვიცი, ვერავინ დამარწმუნებს, რომ ან ეპარქიაში, ან ახლობლებში ვინმე კარგად იცნობდეს ნარიმა ნარიმანოს, მე შევეცადე რომ ბევრი წამეკითხა, მაგრამ მაინც ისევ მცირე ცოდნით ურჩევი, რადგან ძნელია ამ ეპოქის პოლიტიკური ფიგურის ძალიან სრულყოფილად შესწავლა და მე ვფიქრობ, რომ აი ესეთი დისკუსია მაშინაც კი, როცა ჩვენ ეჭვი გვაქვს, რომ ეს ხელოვნურად იყო და უფრო თემის დემონიზაციისკენ იყო მიმართული, რაღაცნაირად გადავიდე სულ სხვა დისკუსიის თემაში და გამოვიყენოთ უბრალოდ ეს საკითხი, თუნდაც მთლიანად საბჭოთა წარსულის გასააზრებლად, ხო? თუმცა კი ეს სასაცილო იქნება, თუ კი ვიტყვით, რომ სწორედ ნარიმა ნარიმანოვის სახელით უნდა დავიწყოთ, რადგან საქართველოში არის ძეგლებიც, ფიგურებიც, რომლებიც არის კრიტიკულად გადასააზრებელი და ამიტომ ეხლა აი ამაზე გამოკიდება, ასე ვიტყოდი, სწორედ ასე ვქოთ, პოლიტიკური ელფერი აქვს ამ ყოველივეს და ამიტომ უმჯობესი იქნება თუ კი აი ამ ინტეგრაციის პოლიტიკას, თუმცა კულტურის პოლიტიკას მთლიანად მიმართავთ იმისკენ, თუ თავად თემი რას ამბობს და მაქსიმალურად დაცრილი იქნება ეს რაღაც პოლიტიკური და ეკლესიის პოლიტიკისაგან, ხო? და აი ამ რეგიონში ამ ორი ინსტიტუციის ასეთი მე უბრალოდ აქ ჩავამატებ სოფო ბოდიში, რომ თემი არის თანაბარ უფლებიანობის, თანასწორობის მომხრე. თუ კი ეს მიდგობა კანონის მოთხოვნა აღსრულებული იქნება მაგალითად სტალინის ბიუსტების მიმართ და სხვა კიდევ საჩოთი რო პიროვნებების მიმართ, მათ შორის ასე ვთქვათ, ესე იგი გეოგრაფიული ადგილებისა, რომლებიც ნაწოდებია იმ საჩოთი რო პიროვნებების სახელით, მაშინ თემი ნარიმანოს აღარ დაიცავს, იმიტომ რომ ამას განიხილავს როგორც საერთო, ასე ვთქვათ, საკანონმდებლო აქტს ერთქვას, ხო? მაგრამ როდესაც ვინაიდან ხედავს, რომ მხოლოდ მასზე არიან, ასე ვთქვათ, ტანჯვანი და წვალებანი ესე, მაშინ პროტესტი აქვს რა. ანუ მე მევძვი, ესე იგი, კონკრეტულად და არა ვთქვათ ნარიმანოს. კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ ნარიმანოვის პიროვნება მოხუცებში იყო მხოლოდ შემორჩენილი როგორც საპატივცემულო იმის. ახალგაზრდები არისონდნენ ნარიმანოს და ერთი წლის წინ დაწყებულმა საჯარო მოხელეს, ასე ვთქვათ, იმ უთავმოყარეო კომენტარმა და დღეს დაგვირგვინებულმა ხუჯაბის ეპარქიის, ესე იგი ეპისკოპოსით, მეთაურით, ხო? ამან გააპოპულარა ახალგაზრდებში, იმიტომ რომ მათ დაიწყეს და სხვათა შორის აღმოაჩინეს, რომ არც ისე ცუდი მწერალია, იმიტომ რომ რაც კი დაწერა კომუნისტებამდე პერიოდში დაწერა, შესაბამისად ეს არ არის თქვათ როგორც საქართველოსში აკაკი ბაქრაძემ რომ დაწერა მწერლობის მოთმინიერების სულისკვეთებით დაწერილი და იმ შაბლონებით დაწერილი ნაწარმოებები. ეს არის ძალიან სუფთა, განმანათლებლური, შორსმწრეთელური, თანადროული, ასე ვთქვათ, პრობლემების ამსახავი, რომელთა უდიდესი ნაწილი დღესაც არ არის მოგვარებული ნაწარმოებები და ნარიმანოს აზერბაიჯანული ლიტერატურა საერთოდ, ესე იგი, ვერ უარყოფს როგორც მწერალს. ხოლო პიროვნება ყველგან ვთქვი, ასე ვთქვათ, ინტერვიუებში კუნუტ ჰამსუნი ვახსენე, ეზრა პაუნდი ვახსენე, ჰაიდეგერი ვახსენე, გიორგი სააკაძის კი ვახსენე, მაგრამ არც ერთმა არ გააშუქა, არ ვიცი რატომ. ეთქობა ამაზე მე უნდათ რომ ბლოგი დავწერო, იმიტომ რომ არის პიროვნებები, რომელთა აქტივობა პოლიტიკური და იდეოლოგიური არის საჩოთირო, მიუღებელი, მაგრამ მათი შემოქმედება თუ სხვა ნაღვაზი და ასე შემდგომ არის დაფასებული. და რატო არ შეიძლება ვთქვათ ეს საზომი მიუყენო მე ვთქვათ ნარიმან ნარიმანოს? კი ბატონო, მე არ მომართლებ მის პოლიტიკურ იდეოლოგიურ შეხედულებებს, რომლებიც იყო გულწრფელი და თვითონ გაუგონდა როდესაც ასე ვთქვათ სხვა რამ წობა დახვდა მანდ და ამიტომაც მოშორეს, გასაგებია მიუხედავად ამისა მაინც არ ვეთანხმები, მაგრამ უარს მე ვერ ვიტყვი ვთქვათ აზერბაიჯანული განმანათლებლობის ერთ-ერთ ძალიან ნათელ წერტილზე ამ თვალსაზრისით. მადლობა. საფა, თქვენ დასრულეთ ხა პრინციპში? ანუ ბოლოს იყო რა დისკუსიის მნიშვნელობაზე, ხო? მნიშვნელობა და ეს არ იყოს მონოპოლიზებული, რომ არც მხოლოდ ეს სახელმწიფოს ხმა ისმოდეს და პოლიტიკოსების და არც მხოლოდ
ეკლესიის ან მაგალითად აი ასეთი განწყობის მქონე ჯგუფების, არამედ ეს იყოს მაქსიმალურად პლურალისტური და პირველ ეტაპზე ალბათ ყველაზე კარგი იქნებოდა ჟესტი, პოლიტიკური ჟესტი, რომ ამ დისკუსიაში ეს თემი მარტო არ არის, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ეს გამოცდილება, აი მაგალითად მე გავახსენებ ძალიან მცირე მაგალითს, როგორი მნიშვნელოვანი იყო პანკისელებისათვის, ქისტებისათვის, როდესაც ლავროვმა განაცხადა, რომ აი პანკისში არიან ტერორისტები და აი მხოლოდ ეს ერთი რიგითი ვიზიტი იმ დროს პრეზიდენტის გახდა ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური ჟესტი და სოლიდარობის გამოხატვა აი ამ თემისათვის და ეს ძალიან დიდხანს დარჩა მათ მეხსიერებაში და ხშირად იხსენებდნენ. მხოლოდ უბრალო ვიზიტი და გამოცხადება აი ამ ტერიტორიაზე. დიდი მადლობა საფა. პრინციპში ამ სიმბოლურობას მართლაც აქვს აქ და ახლა მეხსიერების შექმნის მნიშვნელობა და სამწუხაროდ ყოველთვის არის ამ სიმბოლურობის მნიშვნელობა გამოტოვებული რიტორიკაშიც, გადაწყვეტილებებშიც და ნაბიჯებშიც. ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა, მართლა 2 წუთი ნარგიზა და მარიამ და დავასრულოთ. მე სოფოს კომენტარს უბრალოდ განვარცხობ თემის წევრების მოსმენის შესახებ, ჩვენ სკლავშიც გამოვიდა რამდენად კარგი იდეები აქვს თუ როგორ შეიძლება ეს საკითხი, დაუშვათ კულტურის რეპრეზენტაციის საკითხი უფრო სრულყოფილი იყოს. ანუ ეს იმას აღნიშნავს, როდესაც კრიტიკაზე აკრიტიკებთ კონკრეტულად დაუშვათ მაგალითად კულტურის ახლებს, რომ არაფერი კეთდება, უბრალოდ არ კეთდება ისე როგორც მათთვის არის მისაღები და ამიტომ ეს კომუნიკაცია უნდა იყოს უფრო გაუმჯობესებული იმ ადამიანებს შორის, ვინც გეგმავენ ამ სხვადასხვა ღონისძიებებს. და თემის აი ეს აქტივისტების ჯგუფები და თემის წევრები, რომლებიც მონაწილეობენ და არიან ახლა აი ამ აქტივისტებ კამრანის და დამავიწყდა ამ ჯგუფს აქვს. სალამი. სალამი ჯგუფში. ძალიან ბევრი კარგი იდეა აქვს, რომელიც შეიძლება რომ ამის კომუნიკაცია თუ კარგად მოხერხდა, ასევე ძალიან წააგდეს და დადებითად აისახოს ამ პროცესებზე. ეს იქნება ძალიან მოკლე კომენტარი. მადლობა. მარიამ. მეც დაახლოებით ამ ხას გავაგრძელებ, რომ აშკარად შესამჩნევია ეს განსაკუთრებით ახალგაზრდების აქტიურობა და მნიშვნელოვანია, რომ აქამდე თუ ცალმხრივ ქვესმოდა ინტეგრაცია და ეს მხოლოდ კულტურის სახლებს არეხება, არამედ ფრენ პოლიტიკა არის ესეთი, რომ რაღაცნაირად ინტეგრაცია ნიშნავდა ქართული კულტურის სწავლებას მათთვის და რაღაც ამ შეხედულებებში მათ შემოყვანას, მაგრამ სიამდვილეში ჩვენ მათ უნდა მოუსმინოთ აუცილებლად იმ ადამიანებს, რომლებიც თემში ძალიან საკმაოდ ხმამაღლა საუბრობენ და ჯერჯერობით ამის ცდელობები ყოველ შემთხვევაში ჩემამდე ამას არ მოუღწევია, რომ თვითონ პოლიტიკაც უნდა, სახელმწიფოც უნდა ეცადოს, რომ მოუსმინოს ამ თემის წევრებს და მასთან შევიდეს დიალოგში. და ეს არ უნდა იყოს თქვა ერთჯერადი და მხოლოდ ში როდესაც რომელიღაც ძეგლის საკითხი დადგება, არამედ ეს უნდა იყოს საკმაოდ გრძელვადიანი და მხარდაჭერილი უნდა იყოს ზუსტად ეს სხვადასხვა თემის წევრები, იმიტომ რომ რეალურად ძალიან ბევრი მათგანი დღეს აკეთებს იმ საქმეს, რაც სიამდვილეში სახელმწიფოს ევალება, თქვა კულტურული, თქვა სახლები აქვთ, მათ შორის კულტურულ ღონისძიებებს აკეთებენ, ინფორმაციას აგზავნებენ და პანდემიის დროსაც იყო ეს. არამხოლოდ ეს, არამედ ფინანსებს მოიძიებენ ხოლმე და ეხმარებიან ადგილობრივ მაცხოვრებლებს პროდუქტებით. განათლების ცენტრები აქვს და ეს ამის შესახებ საზოგადოებამაც არ იცის და ეჭვი მაქვს, რომ შეიძლება ხელისუფლებამაც კარგად არ იცოდეს და თუ ის ამ ჯგუფებთან კავშირს გამყარებს, მიხვდება, რომ თვითონ ეს ჯგუფები ძალიან ბევრ აქტივობას ახორციელებენ ამ თემში, რომელიც აუცილებლად უნდა გაგრძელდეს და აუცილებლად ეს დიალოგი უნდა იყოს ორმხრივი და უნდა იყოს ინტერკულტურული და ინტერეთნიკური. მადლობა. დიდი მადლობა მარიამ. ყველას დიდი მადლობა დღეს ამ დისკუსიაში მონაწილეობისთვის. მგონია, რომ პრობლემისაც ძირითადი ხაზები ვაჩვენეთ და შემდეგში ბევრი საკითხი ალბათ კიდევ უფრო ჩაღრმავებას მოითხოვ და ეს არის ისტორიის პოლიტიკის საკითხები, საბჭოთა მემკვიდრეობის საკითხები თუ ასე შემდეგ, რომელსაც დღეს საკმარისი დრო ცხადია ვერ დაუთმეთ. ცხადია, რომ ამ საკითხს ეხლა ყველაზე მეტად სჭირდება სიმშვიდე და
მისი რაღაცა სადისკუსიო გრძელვადიან პლატფორმაში გადატანა, მიხედვით იმისა, რომ აშკარაა ამ საკითხის ინსტრუმენტალიზების ნიშნები და რაღაცა რადიკალიზების ნიშნებიც, მე მგონია, რომ მნიშვნელოვანია სახელმწიფო ჩაერთოს და მან გარკვეული სამუშაო ჯგუფი შექმნა ამ საკითხის აბშალობის დროს. ბუნებრივია, რომ მარტო ადგილობრივი თვითმმართველობა ამ საკითხს ვერ გადაწყვეტს და განათლების და კულტურის შერიგების სამინისტროს მონაწილეობა ფუნდამენტურად მნიშვნელოვანია. Да, вткат карда имса, რომ вткат амазе дискуссия უნდა вткат ექსპერტულ წრეებთან მშელობას დაეფუძნოს, ამავდროულად მნიშვნელოვანია თვითონ ადგილობრივ თემთან, ადგილზემ ცხოვრობ თქვა აზერბაიჯანელებთან თუ ქართველებთან თუ სომხებთან, ხო? დისკუსია, ამიტომ ეს საზოგადოებრივი თვალი ამ პროცესში და განწყობები ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასევე გაზიარებული იქნას. თუმცა უფრო ფართედ ეს პრობლემა ზოგადად კულტურის პოლიტიკის პრობლემას აჩვენებს ამ რეგიონში. ჩვენ ნახეთ, რომ პრობლემური არა მხოლოდ საქართველოს აზერბაიჯანელების კულტურის გამოტოვება და მისი ნაკლები დაცვა, რაც გარდა იმისა, რომ საერთაშორისო ვალდებულებაც არის, ხო, მათ შორის და საქართველოს ყოველწლიურად ამოწმებენ ამ მიმართულებით, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციები თუ რა კეთდება. თუმცა ამავდროულად თვითონ ამ პოლიტიკაში გამოტოვებულია სწორედ ეს ინტერეთნიკური, ინტერკულტურული დიალოგის რესურსი, ხო, იმიტომ რომ ეს მხოლოდ თანასწორების საკითხი არ არის, იმიტომ რომ ამგვარ დიალოგმა შეიძლება სულად ახალი ტიპის ცოდნები და კულტურები გააჩინოს და ნამდვილად ქართული კულტურა ყოველთვის იყო ჰიბრიდული კულტურა, რომელიც ბევრი ცივილიზაციის დიალოგზე იდგა და უნიკალურობას ქმნიდა, ხო? და დღეს ეს სტერილიზაცია კულტურის, ხო, და რაღაც ეს მონოეთნიკურ მონორელიგიურ ჩარჩოში მისი მოქცევა მას მკვეთრად აღარიბებს და ეს პრობლემა ხადია პირველ რიგში უმცირესობებისთვის და აქ ხადია რო პოლიტიკური დომინაციის და თქვა ეკონომიკური დომინაციის ნიშნები ჩანს და კულტურის თემა მხოლოდ ნამდვილად არ არის, მაგრამ თქვა ეს თვითონ ქართულ კულტურასაც ნამდვილად აღარიბებს და ამის გაცნობიერებაც მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანია. იმის გამო რომ კულტურის თემა ზოგადად ესეთი ხშირად იდენტობის საკითხს უკავშირდება და ესეთი ცხელი და ემოციური თემა, ძალიან მნიშვნელოვანია რომ მგონი ყველა გავგრილდეთ, ვინც ამ საკითხზე მსჯელობთ და ჩართულები ვართ გარკვეულწილად და ნამდვილად იქნება ვახერხოთ რომ ამ საკითხზე მსჯელობა უფრო დიდი საკითხების და რაც ცვლილებების დაყენების შესაძლებლობა გახდეს. მე არ ვიცი რამდენად არის დიალოგის შესაძლებლობა უშუალოდ სასულიერო პირებთან თან, რომ მათი რიტორიკა მკვეთრად უარყოფითი და აგრესიულია, თუმცა აქ მათ შორის კარგი როლი შესრულება შეუძლია ადგილობრივ ქართულ აქტივისტებს და ჩვენ ვიცნობთ ასეთებს, ხო, რომლებმაც უნდა გაიაზრონ პრობლემურობა ამგვარი რიტორიკის და თქვა ნაბიჯების და რაღაცა დიალოგზე დაფუძნებული რაღაცა ფორმატების შექმნა მოითხოვან ან და შექმნან. მე იმედი მაქვს, რომ სახელმწიფოს ინიციატივით მოხდება და ჩვენ ძირითადი მოწოდება სახელმწიფოს მიემართება, მაგრამ თუ ეს არ მოხდა, შეიძლება ეს ისევ აქტივისტებს შორის, სხვადასხვა თემიდან აქტივისტებს შორის რაღაცა ალტერნატიული, ხო, ორგანიზების საკითხიც გახდეს. და ალბათ იმის გაცნობიერებაც, რომ საბოლოოდ თქვა ესეთი შოვინისტური წარმოდგენები, ხშირად რასისტული წარმოდგენები ცხადია, რომ უმცირესობებისთვის არის პრობლემური, მაგრამ თავად უმრავლესობისთვისაც არის პრობლემები, იმიტომ რომ ჩვენ ალბათ სხვა პოლიტიკურ ცნობიერებაში გვინდა ყოფნა, ხო, სადაც ჩვენი თანაარსებობა სოლიდარობის, თავისუფლების, თანასწორობის იდეებს ეფუძნება და არა ესეთი ვიწრო დაყოფებს და დახარისხებებს სოციალური ჯგუფების. ამიტომ მათ შორის სასულიერო პირებმა უნდა გაიაზრონ რა არის ამ ქადაგების უკანა, რა ფილოსოფია, ხო, ამ გზავნილებში და არის თუ არა ეს ქრისტიანული ან ჰუმანური ან ისრაც ისეთი როგორიც გვინდა რომ ჩვენი საზოგადოება მომავალში გახდეს. კარგით, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, მადლობა მსმენელებს, ვინც გვისმენდა და კითხვებს გვისვამდა და გემშვიდობებით.